თავის მე-17, მე-19 მუხლები. Საგალობელიც არის, თუნდაც აღარა ყავდეს ლეღვი, არ გამოისხას ვაზმა მტევანი და თუ მაშინ ვაზზე და ლეღვზე და მშელი შემოსავლების ამაზე იყო დამოკიდებული, დღეს ხომ სხვადასხვა საშუალებებია, საიდანაც ჩვენ გვაქვს შემოსავლები და თუნდაც არაფერი აღარ მოხდეს და ყველაფერი დაიკეტოს, აბაკუმი ამბობს, მე მაინც უფალში გავიხარებდი. ყველას გვაქვს ვიფასებო ამ ხორჩი ყოფნის დროს პრობლემები, მაგრამ ღმერთის სიტყვა უცვლელია. მაშინ ხარ ძლიერი, როცა პრობლემების დროს ღმერთს უგალობ. Როცა ეუბნები პრობლემას, რომ რაოდენ დიდი ღმერთი ყავს და არა ღმერთს, რომ რა დიდი პრობლემა გაქვს შენ. მოდი უგალობოთ უფალს. ერთი რამე გვახსოვდეს. ღმერთმა თქვა, დახსნილი ვარ, რომ ღმერთში განკურნება გვაქვს, როგორც სულიერი, ასევე ფიზიკური. გვახსოვდეს, წამდეს და გჯეროდეთ და ვიყოთ მინდობილნი ძვირფასება, ვიყოთ მტკიცენი რწმენაში იესო ქრისტეს სახელით. ქება დიდება ღმერთს. Кеба диде бахмерс. Халилуя. Хмерт матква дахснили ва. Ганкур неба макс Христеши. Тавису плеба ман момца. გამარჯვება მაქვს ღმერთში. ვის სიტყვას დაუჯერებ, მე დაუჯერებ ვის სიტყვას. ვის სიტყვას დაუჯერებ, მე დაუჯერებ ვის სიტყვას. ვის სიტყვას დაუჯერებ, მე დაუჯერებ ვის სიტყვას. Ma mamma.
шену пало, кеба шен цалцхалов мета. Аллилуйя, гизуи ту пало шену, кеби схвепс, схвепс тапани сэмис, схвепс мадлиэрис, диде бису пало. Адидет сатах мерти, Шен Шен, чешмари деба,
Սոսխալու դամարադի ուլող մերթա, ծմին դախար ու պալա, չէ ոնց մին դա ումա ամա ու շենք ուչ իր դեպի, չէ են ու պալա, հալելույա, մի իրգիք է պատի դեպա, չէ ոնց մին դա ումա ամա ու, չէ ոնց մին դա ուղ մերթո գամ դիտեշեն դիտեպուլի Շենց գարեշ է վերվիքնեմի ծմինդատ, շենց գարեշ է վերվիքնեմի տպրնետ ու պալո, շենտա ներթատ ու ալապերի շեսած լվելի է ու պալո, ամի դա մոդի որ չենց ինդաշ է ու պալող մերթա, ծգորվալի գուլեպիտ ու պալող մերթա դակտխով, շեն դիտեպուլ Ուզնով դե չենի սից մինդի սուպ հալոսաճերոյ է բաս, չենի ձզալիս, չենի ծխեմուլ է բիս ուպալա, ռատգան ուպալող մերթա, դրոյ է բա ուպալո, դրոյ է բիզալի եմ մնելի է ուպալող մերթա, չյան սիրկուլիվ, դա չյան կերդ է Հեսի դրոգորձ գրուբլի սախիտ ուպալո, իսեկագույսը խիշեին դիտեպուլի սուրիտ, խոլա նայր դրոս ուպալող մերտո, նատել չի իկնեպատու, սիպնել աշի ուպալող մերտո, լա սիտուասիաց արումդայիկոս ուպալո, շենի շուլ Հոմ խետավ դետ չենց սինամձղոլովաս ուպալող մերթա, խետավ դետ ուպալող շենց դիտեպաս ուպալա, դա շենց դիտեպաս մի ուղովոտ դետ խովելի չու են թագանի չու են սխորը բաշի, հալելույա, մատլո բաշեն, կե բաշեն, դիտե Շենի էրի սագալոբելի եղոսր, պացվեք ու իսմինդա, դա չյենք չիրդեպա, միսի սիսմինդ է, դե սիսմինդի սուլմա մոյիցոս խովելի չյեն տականիս գուլի դա արսեպա, ռոն չյեն շե ու դետ գրմատ միս սիսմինդ էշի, միս եշպար շինդագանատ, բունեբիտ, խասիատիտ, չամ ուղալիպտը, տասատ ադամիան է բատ զուրպասեմ որովլովսած սի մարդլ է, դա սինց մինդ է ձվալ ռբիլշի եքնեպատ գամշտարի դա արդաճեր դեպա ծխովրե բաշի, ռաղացիս թամաշի, ռաղացիս ձ
იდებულია ჩვენი უფალი. ამიტომ მოდი როდესაც მოვდივარ ძვირფასებო მსახურებებზე მოვიდეთ მწყურვალი გულით და ნუ მოხვალ შენი წინასწარ აკვიატებული აზრებით. Ну, мохвал шен цинасар, имит ром аэс вар да схванаэрэд ар შეიძლება იყოს, асе месмис да схванаэрэд ар შეიძლება габиго. Ну, гекнеба цинасар акуятэбули азреби, роса гмерти синашен бовдивар чвен, ყოველთვის ჩვენი გული უნდა იყოს მზად სულილებებისთვის. ყოველთვის ჩვენი გონება უნდა იყოს მზად, რომ შეიძლება რაც აქამდე არიწოდე, დღეს ისავლო. შეიძლება რაც აქამდე ყურადღება არ გაგიმახვილებია სულიწმით და დღეს გაამახვილოს ყურადღება. Им сакит гзе, амитом роდესაც მოდიხარ ღმერთთან და რაც საერთოდ ღმერთს ეხება, არ უნდა მოხვიდე წინასწარ აკვიატებული აზრით, წინასწარ განწყობილებით, მაგრამ შენი გული, შენი გონება იყოს გახსნილი შენი მამის წინაშე. დეიშე ხოშენს გულს, ამინ. მეზურფასებო, 45 წლამდე მორწმუნე ვარ და მინდა გითხრათ შემოძურფასებო, რომ არის ბევრი რაღაცა, რომელსაც დღეს ვსწავლობ. Არის ბევრი საკითხები, როგორც სახურებაში, ისე ცხოვრებაში, ისე პირადხასიათში, რომ დღეს მასწავლის უფალი. სწავლა არასდროს გვიად არ არის. ჩვენ ცხოვრების ბოლომდე, სანამ მიწიერ სხეულში ვცხოვრობ, დაგვჭირდება სწავლება ღმერთისგან, ღმერთის შეხება, მისი თან დასწრება. Амитом ну гекнеба წინასწარ აკვიატებული აზრი, ну იქნები შენ თავში დარწმუნებული ბოლომდე, რომ შენ მართალი ხარ ყველაფერში. ჩვენ თავში დარწმუნებულობა სხვა რაღაცაში გვჭირდება ჩვენ და არა ღმერთთან დამოკიდებულებაში, ღმერთთან მიმართებაში, მის სულიერ საკითხებთან მიმართებაში ჩვენ ყოველთვის უნდა ვიყოთ როგორც მწყურვალები, როგორც ბავშვები, როგორც იესო თქვა, თუ ამ ბავშვებით არ იქნებით ვერ შეხვალთ ღმერთის სამეფოში. უნდა იყო მიმდობი ღმერთისადმი და მისი სიტყვისადმი. არა ყველასადმი და ყველაფრისადმი, ღმერთისადმი და ღმერთის სიტყვისადმი. Бавшები, მაგრამ ბრძენები. Бавшები, უფლისინაშე, მაგრამ ბრძენები ამ ქვეყანაზე. Არაფრის უმცოდნენი უფლისინაშე, მაგრამ ყველაფრის უმცოდნენი ამ ქვეყანაზე. Უძლურები და სუსტები ღვთისინაშე, მაგრამ ძლიერები ამ ქვეყანაზე. და ამ ყველაფერს უფალი იძლევა. ეს ყველაფერი უფლისგან მოდის. ამინ. მას დიდება უკუნისამდე. მიუძღვნათ ღმერთს, ქება დიდების ხერხი და მიიღეთ ეს სიტყვა ძვირფასება. Როგორც უფლისაგან, რომელიც გვამხნევებს, გვამკიცებს, გვამაგერებს და დემისი დიდება ხსრულდება ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენს გულებში. ჩვენ ახლა ვილოცებთ თხოვნებისთვის, საჭიროებებისთვის, რაც არის დაწერილი. აი ამ წერილებში გვაქვს ეკლესიას ტრადიცია ასეთი, რომ ვილოცოთ ჩვენ ერთმანეთის თხოვნებისთვის, საჭიროებებისთვის. ეს შეიძლება გავაკეთოთ მსახურების ბოლოსაც, შეგვიძლია შუაშიც გავაკეთოთ, შეგვიძლია თავშიც გავაკეთოთ. ამის შესახებ ბიბლია არაფერს არ გვეუბნება, მაგრამ ჩვენ ვამჯობინებთ ხოლმე, რომ თავიდანვე ჩვენ უფლის მადლით და წყალობით წავდგეთ და მოვიტანოთ ეს თხოვნები და საჯეროებები უფლის წინაშე. ასევე ჩვენ დღეს აზერბაიჯანიდან ყავს მამაშვილი ეკლესიის მსახურია ჩვენ ზმატაირი, ხო, მოგესალმებათ შემდეგ, როცა თაყვანისება დამთავრდება, ერთ საგალობელსაც გვიგალობებენ და ჩვენი გულები გამომზადოთ ძვირფასებო, რას გვეტყვის უფალი. ამინ. Деган дидес гмертис дидебули варадиули сахели ჩვენ ცხოვრებაში. Მოდი მოვიტანოთ ეს თხოვნები, ეს საჭიროებები ჩვენი ზეციერი მამის წინაშე და განდიდდეს უფალი. წმინდა უზეციერო мама, შენ ხედავ ყოველივეს. შენ აკურთხე დიდებულო ღმერთო, ეს ადამიანები უფალო ღმერთო. რა წერილებიც არის დაწერილი უფალო ამ თხოვნებში და საჭიროებებში უფალო, შენ იცი ყველაფერი. შენ გესმის ყოველი ადამიანის თხოვნა, ყოველი ადამიანის საჭიროება. Да გადმოყარე შენი მალი და წყალობა ღმერთო იდებულო. შენი მალი და წყალობით ღმერთო იდებულო, აღავსე უფალო ღმერთო. შენი ერი უფალო ღმერთო. ყოველი ჩვენთაგან ის გული ღმერთო იდებულო და სატანის ყოველი საქმე, ყოველი ჩანაფიქრი იესო ქრისტეს სახელით დაემხოს ყველა ადამიანის ხოვრებაში. შენი ის ღმერთო იდებულო. Разганистиан, разэцолები აქვს ამ ადამიანებს უფალო ღმერთო და გთხოვ, შენი დიდება და მადლი იყოს უფალო მათზე. შენი დიდება და მადლი იყოს უფალო შენ შულებსა და ეკლესიაზე და განდიდდი შენ ყოველივეში. წმინდაო ღმერთო, მამაო ძეოსულო წმინდაო. ამინ. ცოცხალ ღმერთს დიდება და მადლობა. ოდივსა თაყვანი ჩვენ უფალს და ჩვენი გულები განმომზადოთ ღმერთის სიტყვის მოსასმენად. Чем зиро ту фарс, зверпасебо. Аллилуйя.
Аллилуйя, слава Господу, братья и сестры. Для меня большая честь находиться здесь среди вас. Последний раз я был в Грузии 4 года тому назад. До 2020 года, до 2020, пока не пришла пандемия, мы часто приезжали в Грузию, иногда даже по 2-3 раза в год. Сейчас я представлюсь. Меня зовут Таир. Мне 43 года. Я из Баку. Да, Баку данвар. Да, и не самого Баку. Тутон Баку данкиера. Поселок, в котором я живу, находится возле моря. Из патара сопели, ромельшит схороб, згуис пираса. 30 километрах от Баку. Отста ати километри смошоребит Баку дан. У нас церковь. Гуапс Экклесия. Нам в этом году исполняется 25 лет. Да, амцелс, отста хути цели гуис рулдеба. Слава Господу! Нас, конечно, не так много, как вас.
Когда я приезжал сюда, я всегда удивлялся, какая большая церковь. До пандемии нас было где-то около 100 человек. Но, к сожалению, сегодня не так много. Кто-то до сих пор боится приходить в собрание. Из-за страха заболеть. Кто-то привык смотреть служение в онлайн. И поэтому сегодня не так много людей посещают собрание. Но мы все равно стараемся двигаться вперед. Прославлять Господа. Служить Ему, стараться приносить плод. Наверное, это самое важное для нас в жизни. Я хотел бы выразить большую благодарность всем вам за то, что вы принимаете нас. Почему я говорю «нас»? Мы сегодня здесь находимся с моей старшей дочерью. Она вообще в первый раз в Грузии. Она влюбилась в Грузию. Она говорит: «Папа, оставь меня здесь, я не хочу уезжать». Возможно, когда-то у нее еще раз получится приехать сюда. Я также особо хочу поблагодарить пастора Олега, который пригласил нас сюда, который на протяжении всего этого времени служит нам. Спасибо вам огромное, пастор Олег. Да, и также хочу поблагодарить, я немногих вас знаю, но эти дни наш брат Хвича, он служил нам своим транспортом. Пусть Бог благословит и воздаст ему по доброте сердца во сто раз. Мне сегодня выпала честь быть здесь. И в то время, когда я находился наверху, все это время у меня было много времени отдыхать и молиться. И вы знаете, в одно из времени, когда я молился, Бог дал мне небольшое откровение. Я хотел бы поделиться им с вами. Место, которое я сейчас прочитаю, оно настолько простое и знакомое, наверное, каждому верующему человеку. Оно записано в Евангелии от Матвея. 28 стихе. 11 глава, 28 стих. Многие из вас, я уверен, могут процитировать его наизусть. Но когда я прочитал этот стих, когда он пронзил меня как молния. Здесь написан призыв Иисуса Христа. «Придите ко мне, все труждающиеся и обремененные, и я успокою вас». Модит чемтан коволно машурално да твиртм дзимено, да ме могасуенепт ткуен. И этот призыв сделал сам Иисус. Да эс моцодеба твит хиесом кагета. И нам иногда кажется, что этот призыв Иисус обратил именно к людям, которые, ну, не знают еще о нем. Хандахан гочуенеба холме ром эс моцодеба Иисус мимартули конда им адамианебисадми ромлебис джер арицнобен мас. Но я вдруг понял, что этот призыв обращен ко мне. Маграм уце братом гац гавацнобиере ром эс моцодеба чем дами иго мимартули. Вы знаете, часто бывает так, ицит хшира дарис холме исе, что люди довольно долгое время ходят пред Господом. И чем больше мы ходим пред Богом, мы больше и больше обрастаем суетой.
Приходят какие-то нужды. У нас появляются дети. У меня их четверо, только старшие здесь. И чем больше я следую за Господом, когда дети были маленькие вопросы, которые надо было решать. Дети становятся больше вопросы, которые надо решать. Ты больше начинаешь думать о том, что как позаботиться о них, как устроить все в их жизни. И все эти вопросы, они приносят в твою жизнь суету. Иногда даже приносят тревогу. А как у них все будет? А как устроить их жизнь? А как им помочь? И вы знаете, вот этот стих, он обращен каждому верующему человеку, который сегодня задается этим вопросом. А как будет завтра? А что мы будем делать? А как вот все устроить? Иисус дал ответ. Придите ко мне. Откройте предо мной свои нужды. Смиритесь предо мною. И в 29 стихе написано: найдете покой душам вашим. Я хочу небольшое свидетельство такое рассказать. В прошлом году, осенью 23-го года, мы разговаривали с сестрой одной. Она приходит в нашу домашнюю группу. Она одна растит двоих детей. 20 лет она следует за Господом. И так получилось, что муж оставил ее. И ей приходится сейчас очень сложно. Она работает практически до ночи. Для того, чтобы хоть как-то устроить жизнь своих детей. И вот в прошлой осенью ее дочь все это время готовилась, чтобы поступить в высшее учебное заведение. Да, гасулицлище модгомазе, радган миси швилим, теле амдроиз гамнолубаши, эмзадебода, умаглеса саулебельши часарбареба. Она надеялась на то, что дочь все-таки сдаст экзамены и попадет на бесплатное обучение. Име дихкондаром швили, рагацнаэра, чабаребда, гамоцтебзда, упасо саулебазе мохтебода. Но, к сожалению, что-то пошло не так. Маграм сам цухарот рагаци себер мохта. Она попала на платные. Да, и спасиен сасаулебельши мохта. Но так как уже много что было проделано до этого, да, радгануко дзалием беури рам цинасарихо шемзадебули, отступать было нельзя. Укан дасахевик зауко ягарима. Они приняли такое решение, что они одолжат деньги, взяли в долг деньги. Да, мигес сети гадец готелеба ром исесхебнен пулс, исесхес кидец. Год обучения стоил 2000 долларов. Да, ну, может быть, это не такие большие деньги. Да, но для нее это было очень сложно. Она одолжила эти деньги, заплатила в начале года за обучение. И когда дочь начала уже учиться, естественно, что она впала в панику. Во-первых, ей нужно отдать долги, которые есть уже сейчас. И надо готовиться к тому, чтобы следующий год, в начале года, тоже уже оплатить 2000. И что мы обычно в этом случае делаем?
еще больше и больше берем себе работы. Да упро да упро мед сам сахурс вигебт чуэнтвис. Для того, чтобы решить эти вопросы. И мисатвис ром эсакит хэби мови гора. Конечно же, это приносит огромное количество суеты в нашей жизни. Радхма унамас залиям беури сазрунави мокоба чуэнс хаурэ. И в этот момент Иисус отступает на второй план, на третий план. Да айам моменчи шесадлебелия иесо меоре да месаме. Тебе уже сложно молиться, сложно читать Слово Божие. Да, и ты погружена вот этой суетой. Как и что? Только один вопрос у нее в голове. Что я буду делать? Когда мы были, говорили на домашних группах, я пытался поддержать ее. И читал эти стихи, да, призывая ее к тому, чтобы она больше уповала на Господа. Конечно, это легко говорить со стороны. Но она была внутри вот этой проблемы. И я благодарю Бога, что она прислушалась к словам. Нашла в себе силы. И стала приближаться к Богу. Стала регулярно посещать собрания. Стала больше времени иметь общение с Богом, молиться пред Богом. Перестала надеяться на то, что она сама сможет что-то решить. Да уаритква има зером сакутартаузе даедо имеди да твитон эзрунам холодам вализ гадахтазе. Она открыла свое сердце для Господа. Гули гаухснаг мерц. Пришла труждающаяся и обремененная к Иисусу. И вот буквально перед Рождеством прошло 3 месяца, как ее дочь стала учиться. Перед рождественскими праздниками ее позвали в институт. И сказали, что у нас появилась возможность перевести вашу дочь на бесплатное обучение. Она записала какие-то документы. Ее дочь перевели на бесплатное. 4 года она будет учиться на бесплатном. И в январе месяце ей вернули ту сумму, которую она оплатила в начале, в сентябре. Велик и всемогущ наш Господь. И я хочу обратить ваше внимание на то, дорогие братья и сестры. Она 20 лет следовала за Господом. Возможно, она многократно читала эти места. Но суета охватывает нас. Она иногда вкрадывается в нашу жизнь. И те чудеса, которые происходили, которые мы видели в нашей жизни, мы забываем об этом. Но Бог, Он великий Бог. В Слове Божьем написано, что Он сегодня, вчера, сегодня и вовеки остается тем же. И как мы читаем, что Он творил чудеса на страницах Нового Завета. Также Он сегодня творит чудеса. Он не устал, он не разучился. Он остался тем же. И позволите, если 2 минутки, я расскажу еще одно свидетельство перед тем, как мы с дочерью хотели попрославить Господа. Это свидетельство произошло в моей жизни в 2002 году. И это свидетельство тоже к тому, что нужно продолжать свои желания открывать пред Богом, уповать на Бога. В 2002 году я создал семью.
Но так получилось, я не знаю по какой причине, я даже не исследовал это. Да, арвицы, если мог да арцки вицы, я то маргамом и клевую ячер. У нас с женой не получилось родить детей, рожать детей. Арга могу дуя да медачем смеуглес шуиле безгачена. Она была только недавно верующая. Ис ахали мокцеули морцмунега хлдат. Я уже 2 года как следовал за Господом. Меуко орицели иго рац упалс меуквободи. И мы подверглись огромной атаке со стороны родственников. Да залиан диди таудас хма ганвицадет. Потому что они все настаивали на серьезных лечениях. Чтобы мы прибегали к различным рода терапиям. Но я сказал тогда жене. Давай мы обратимся к живому Богу. Мы приняли такое решение. Каждое утро мы просыпались в 5:00 утра. Стояли на коленях и просили лишь об одном. Чтобы Бог даровал нам детей. Потому что у моей жены несколько раз были выкидыши. Ребенок не задерживался. И целый месяц мы молились. Постились, молились. И в один из таких дней мы жили, значит, на съемных квартирах. В полуподвальном помещении. Нахерват сарда пивит шеноба конда. Я головой доставал до потолка. Да черт туда будет тавит. Но это были замечательные времена. Маграме саукете содроеби ико талиен карги. Так как комнатки были маленькие, мы не могли молиться в одной комнате. Да радган отахеби ико залиен патара. Эрт отахши вербуцулобдит холме. Она молилась в одной, я молился в другой. И эрт отахши лоцулобда ме меуре отахши. И после завершения молитвы она мне говорит. Да, лоцвис да сруле бишем бег ме умне бачем и цоли. Говорит, Таир, я видел Иисуса. Таир, Иесо да винахе. И я так немножко как бы, вот, ну для меня это было как, то есть человек несколько месяцев пришел к Господу и уже видел Иисуса, а я 2 года хожу, я ни разу не видел. А для меня это было как-то... Сота арихо шевцби имиторо, адамияни рамудени метвис мосули ико да укуэ Иесо ихила, меки амдени хани дауди оди да... Я говорю, ну и хорошо, ну и что ты видела, что он тебе сказал? Арги, арги, маграм, рана хера гитхра. Он говорит, он стоял посреди двери и смотрел то на меня, то на тебя. Шуак арши идгауда, хан меми уребда, хан шенги уребда упалио. А потом, говорит, показал мне на кровать, где лежал младенец, и сказал мне взять этого младенца. Да мере удаманаха сацоли, садац патара чуили ицу, адам митхра, айхуане эш чуили хелчи. Но я, говорит, испугалась, говорит. Да меше мешиндао. Перестала молиться. Шеуцкуйтай лоцва. И это исчезло. Да, есть гакра. Ну, я пошел на улицу, умылся, привел себя в порядок. Мегауди кучаши, передавы бане, молцесригди. Захожу домой. Шемауди варсахши. И она с такими глазами. Таир, я только что видела ангела. Да, гапарто були туалебит меулева. Таир, ахла, сул ахлаханс ангелози юнахе. Я говорю, ну как так может быть? Ты в один день и Иисуса, и ангела, как такое может быть? Да, меулеве, эс, рогорари, шесаз лебели, эрт дреши, есо цнахо, ангелози цнахо. Я говорю, хорошо, и что он тебе сказал? Да, карги, карги, рагит хра. Он говорит, он ничего не говорил, он просто взял с кровати этого ребенка и просто положил его мне в руки. Арапери арутквамс, убрало тэш чуили, сацоли да наихуана, да хелепши чамитвенео. И через 2 недели ориквири шемдек мы узнали, что у нас будет ребенок. Чуэн шевитхэт ром шуили гвеголеба. И сейчас она сидит в зале, да. Да эхла избавши аяк зиз дарбашит квета. Слава и хвала Господу. Кеба да дидеба упалс. Бог великий и всемогущий. Гмерти дия дия да коули шемзле. И когда мы уповаем на него, да родесац чуэн массев дептимец. Он меняет наши жизни. Он творит чудеса в нашей жизни. И сейчас, если позволите, мы хотели бы с ней исполнить один гимн. Она у нас в группе прославления там. Поэтому вести будет она, я буду только помогать ей. Можно уже подключить?
Шейлебо უკვე ჩართოთ. Ярабиса, лайк сенса, лайк сенса. Sen benzersin, hükümdarsan, gerler desen, kainette bir çaresen, indi yüreğimiz coşur, teriflemek isteyirik, seni çok çok sevirik biz, ya Rabbi sen layık sensen. İndi yüreğimiz coşur, teriflemek isteyirik. Seni çok çok sevirik biz. Ya Rabbi sen layık sensen. Ya Rabbi sen layık sensen. Ya Rabbi sen layık sensen. Aleluya. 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 Дебаут. В этой песне пелось о величии Бога. Аусим гераши гвертис диде базом гераши. Моди ми узунат киде верт хал гмерс диде бада кеба. Диде були ари шуэни уфали. Уфлиси наше. განსხვავება რა აქვს არც ეროვნებას, არც კანისფერს, ღმერთს ყველა ერში, ყველგან ხავს. ადამიანები რომლებიც ადიდებენ ღმერთს და ზუსტად ისე და ხანდახან უფრო მეტადაც მოქმედებს ხოლმე ღმერთი, როცა გვესმის ეს მოწმობები, თუ უფალი რასაკეთებს ადამიანთა ცხოვრებაში და ეს დიდებული რამე არის, ღმერთს დიდება. ჩვენი ზმატაირი არის ეკლესიის დიაკვანი, ეკლესიასთანაც გვაქვს კავშირი ვემსახურებით მათ და მინდა ვთქვა რომ არიან იშვიათი ადამიანები ეკლესიაში თვალშისაცემი რომლებიც დღედაღამე ეკლესიას ემსახურებიან ფიზიკური შრომით არის თუ რითიც არის და ეს ერთ-ერთი მათგანი არის იმ ეკლესიაში და ღმერთს მადლობა ასეთი ადამიანებისთვის ამდენი ხანია ვიცნობ და ეს მოწმობა პირველად მოვისმინე მე რაც უფალმა გააკეთა, ღმერთს დიდება და მადლობა. ანუ აღთქმის ქალიშვილი არის, რომელიც თან ხავს, უფალ ღმერთს დიდება და მადლობა. უფალმა გაგვრთხო შემოსმავო, ძალიან გვიხარია შენია ყოფნა და უფალ ღმერთს დიდება ყველაფრისთვის. ჰალელუია. უფალი არის შენი ღმერთი, ამინ. მოდი მიუძღვნათ კიდევ ერთხელ ღმერთს გაბედებული სტარფლე. Я мне дарченили дро убрало да гагизиарот уфлис სიტყვიდან ერთი ადგილი მქონდა გულში ერთი ტექსტი რომლის ირგვლივაც ვფიქრობდი ამ დღეებში შეზბერთი შეხედვით ეს ტექსტი ამ თემას არ შეეფერებოდეს მაგრამ რაღაც მინდა იქი დავისწავლოთ ჩვენ მე მინდა გაგახსენოთ ის ადგილი როდესაც იესო ქრისტესთან მოდიოდნენ ფარისევლები სადუკეველები და ვინ სახარებას გასნობილი ალბათ თქვენ იცით როდესაც კითხულობ თვალშისაცემი არის ერთი რამე რომ იესო ქრისტესთან მარტო მოსასმენად რომ მიეღოთ რაღაც კურთხევა მადლი განკურნება გადარჩენა მარტო ამისთვის კი არ მოდიოდნენ მოდიოდნენ გამოსასწრელად ფარისევლები მწიგნობრები სადუკეველები ესენი იყვნენ ადამიანები რომლებიც რელიგიური ადამიანები იყვნენ თავისებურად მაგრამ ყოველთვის ეძებდნენ რაღაცა ეპოვათ იესო ქრისტეში ყოველთვის ეძებდნენ რომ რაღაცი დაემახინჯებინათ იესო ქრისტეს მიერ ნათქვამი სიტყვები და შეწინააღმდეგებოდნენ მას.
Маграм упал гмерс дидеба и мисуис ром, Иесу эс чоулебреви адамвиан ярихо. Ис арихо убралот масаулебели, убралот мозгвари, эс ико гмерти, ромелис мовида зецидан, да ковели ситква, ромелсац исини элапаракебоднен, эс миси багидан гамосули ситква ихо. Да Иесу Христес мозгвребас, имитом вендобит чуен, ром твит гмерти, ромелис арис авторис, минда церелис арадганс, минда церели хтис сулиери арис. Авторы твитон ариста мазе укетеса даравин арисис раз ричадо, раз гвасавлис, раз гварегепс да раз унда гаукет чуен. Амитом ништоловани арис эклесиас гвесмодес чуен гмертис хма, гвесмодес чуен гмертис ситуис ништолоба. Гмертис хма эс арарис ауцилебели моисмино физикури хмарагас, сахареба эс гмертис хма ари. Да чуен минда ерти ай прокаргат ром гага гебинот, ништа ловани арис родеса чуен гмертис хма гвесми сахаребидан дац минда церелидан. Добит? Арис роца убралот китхулоб да, арис родесац адамиенис гули гонеба натдеба, чашмаридеби шесацнобат да, ткистеба шенши. Амас русула ткуя азарени эсе захиан, картула дарвиси рогори ткмисе ситхва, ану роца адамиенис гонебаши рагаса Мухлис адми габрцхиндеба, гасхиостеба мовадо, рагаца шеицну, гаехсна. Эс арис уфлисган возебули мадли, ромелис унда чуебисодат. Ми амас ведзахи гмертис хма, ромелис гвесми чуенс минда церелидан да, амис адми гузноби арэби унда вико чуен. Да минда эрти история мовиуано, садац Иесу Христестан садвукевлеби мивидне, дам история шевехеби. Маграм эхла убрал эрт мухзе гаомахулеб курадгебас. Роца Иесу Христеса садукевелеби мивиднен гамосастелад, Иесу Христе масети ситва утхра. Иесум утхра мат, имитом хом арцдебит, ром арицит, арцерилеби да арцгмертис зала, имитом хом арцдебит, имитом ром мат историяши чон давинахавт раундодат мат, иси ницдебоднен да Иесум утхра, имитом хом арцдебит ткен. Драй омизези амкитхуиса, рашицдебоднен исини, Ромарицы тарцерил леби дарцгбертис зала. Минда гитхат пирвулес ховлиса зурпасеба. Эс монагвету гвичонев чуэн эс ситва турамдени стомилебеби арсебобс, дгевандел дгэс библиис уцодин робис гамо. Рамдени стомилебеби шейдба царву ишуас имис гамо ром адамиянеби аругумрадобиян библиес. Ам ситвабис чашпари деба ара эртхэл дадастурда эклесиис историяши. Иго периодеби зурпасебо да, შეიძლება დღესაც იყოს რომელიმე ადამიანის ცხოვრებაში ასეთი პერიოდი. Ან შეიძლება რომელიმე დენომინაციის სწავლებაში და მოძღვრებაშიც იყოს. Იმიტომ რომ ქრისტიანობის ისტორიაში იყო ბნელი პერიოდები, როდესაც ადამიანებს უკრძალავდნენ ღმერთის სიტყვის კითხვას. დღესაც შეიძლება შევქვდნენ ჩვენ ადამიანები, რომლებიც თავიანთ მრევლს ეუბნებიან, თქვენ აქ ყველაფერს ვერ გაიგებთ, ამიტომ ჯერ კურთხევა უნდა აიღოთ, ანუ ჯერ უფლება უნდა აიღოთ, რომ წაიკითხოთ სახარება და ბიბლია. Რა თქმა უნდა, ღმერთს მადლობა, რომ პროტესტანტულ ეკლესიებში ეს ნაკლებადა გვაქვს. Მაგრამ შეიძლება იყოს ამავე დროს თვითონ ადამიანის გულში არ არის სურვილი იკითხოს. Თვითონ ადამიანის გულში არ არის დაინტერესება ღმერთის სიტყვისადმი. Ეს იგივე არის, ეს ბნელი პერიოდი იყო ყოველთვის ქრისტიანობის ისტორიაში. Да ყოველთვის ბნელი პერიოდი არის ასევე იმ ეკლესიის ისტორიაში და იმ პიროვნების ცხოვრებაშიც, ვინც არ უღრმავდება წმინდა წერილებს და ბიბლიას. პროტესტანტული რეფორმაცია საიდუმლო აღარ არის ყველამ ვიცი ჩვენ, წარმოიშვა იქიდან, რომ ადამიანები ჩაუღრმავდნენ ბიბლიას. ბიბლია ითარგმნა სხვადასხვა ენებზე, ბიბლიისკენ მოტრიალდნენ ადამიანები, რომლებმაც მოიტანა გამოღვიძება მსოფლიოში. Ღმერთს დიდება ამისთვის. Და მინდა უბრალოდ გითხრათ, რომ დღეს ყველაზე წარმატებული ეკლესიები ესენი არიან ბიბლიის პატივისმცემელი ეკლესიები. Რამოდენიმე ასეთი რაღაც მინდა რომ თქვენ გითხრათ, სანამ გავაგრძელებ ამ თემას. Მაღალი ზნეობრივი სტანდარტების მქონე ადამიანები არიან ის ადამიანები, რომლებიც კარგად იცნობენ ბიბლიას. Ეხლა რასაც გეუბნებით, ეს არის დამტკიცებული ფაქტები. Разец арерти рам дацерла. Асеве минда гитхат, им кребулебши, садат серьезно сталобен Библиас, упро мети чешмарити рцмена арис. Роце эклесиеби шеисавлес, ик агмуачинес ром, ყველაზე упро метат
ჭეშმარი ტირწმენა, ნამდვილი რწმენა იმ კრებულებში იყო, სადაც ბიბლიას სწავლობდნენ. ის კი არა ერთი ასეთი ქრისტიანული იუმორიც არის, რომ ერთ ეკლესიაში მივიდნენ, რომ დიდი ეკლესია იყო და გამოკითხვას ატარებდნენ, აინტერესებდათ ბიბლიის ცოდნის დონე. Საკვირაო სკოლაში მივიდნენ და საკვირაო სკოლაში დასვეს კითხვა, ბავშვებო, აბა იერიქონის კედლები რო დაინგრაო, მოგვიყევით ეს ისტორიაო და წავოხდნენ ბავშვები, არა ჩვენ არ დაგვინგრევიაო. Вихнен ახლა რო ცოტა ბიბლიის სწავლის დონე ისე არისო. მივიდნენ საკვირაო სკოლის მასწავლებელთან და ესე ესე თქვეს ბავშვებმაო, ეს კითხვა დაუსვითო და არ ვიციო გავარკვევთ ამასო. Ხო, თუ ასე ამბობენ არ დაუნგრევიათ, ესე იგი არ დაუნგრევიათ, ყველს არ იტყოდნენო. მივიდნენ მწყემსთან შემდეგ და მწყემს რო ამ სიტუაციას ეუბნებიან, კარგად გაარკვიათო და თუ ჩვენების გაკეთებული არის, ავანაზღაურებთ ამ ზარალსო. მე ვფიქრობ ასეთი ეკლესია არ უნდა ვიყოთ. ანუ დაწყებული მწყემსიდან ქვევით რომ მოდიოდნენ, ბიბლიას არ სწავლობდნენ და არ ისოდნენ. რა თქმა უნდა ეს ხუმრობით, მაგრამ შეიძლება ეს ხუმრობით თათქვამი სიტყვა რეალობაში, ცხოვრებაში, სხვადასხვა სიტუაციებში ძალიან ცუდად გამოვლინდეს, როცა ეკლესია ბიბლიას მოშორებული არის. ჩვენ უნდა ვისწავლოთ ბიბლია, ძვირფასებო, ვიდრე რომ იმ კრებულებში სადაც უფრო მეტად სწავლობენ ბიბლიას, იქ უფრო მეტი ჭეშმარიტი რწმენა არის. ყველაზე ღვთისმოსავი ოჯახები არიან ის ოჯახები, ვინც კითხულობს ბიბლიას. ყველაზე წმინდა ადამიანები არიან ისინი, ვისაც უყვარს ბიბლიის კითხვა. დები ძვირფასებო. აი ამ მარტივ ფაქტებს ვერავინ ვერ უარყოფს. მე არ გულისხმობ ბიბლიის კითხვას უბრალოდ ისეთ არასწორი მოტივებით. შეიძლება არასწორი მოტივები იცით რა იყოს, ბიბლიას კითხულობს ადამიანი, მაგალითად ქადაგებლებზე ვიტყვი და ჩემ თავზეც ვიტყვი, თუ ბიბლიას მარტო იმიტომ კითხულობ, რომ კვირას მოვიდე და ვიქადაგო, არასწორი მოტივი არის. ეს არის უბრალოდ ჩემ მოვალეობას ვასრულებ, მე არა ვარ პროფესორი, რომ ლექცია მოამზადო, მოვიდე და ლექცია გადაპარაგოთ რაღაც თემა. მე მოწოდებული ვარ იმისთვის, რომ ვილოცო, გამოვთხო უფალს, რომ ვიყომ გრძნობიარე ეკლესიის საჭიროებების მიმართ, რა ჭირდებათ ადამიანებს და ვილაპარაკო ისეთი რამე, რაც ადამიანებს ააშენებს. ეს უნდა იყოს უპირველესი ყოვლისა მოტივი ყველა მწყემსისა და ყველა მქადაგებლისა, რომ შენ არ კითხულობ ბიბლიას მარტო იმიტომ, რომ უნდა იქადაგო. შენ ბიბლიას კითხულობ იმიტომ, რომ პირველ რიგში შენ უნდა განისწავლო ბიბლიაში. პირველ რიგში შენ ჭირდება ბიბლია, პირველ რიგში შენ ოჯახ ჭირდება ბიბლია, პირველ რიგში შენ სრწმენა ჭირდება ბიბლია, შენს მორალსა და ზნეობას ჭირდება ბიბლია. აბსოლუტურად პირველ რიგში შენ ჭირდება ბიბლია. და შემდეგ რა თქმა უნდა, თუ ასეთი ადამიანი ხარ, პლუს მერე შენ მსახურებაშიც უფალი შეგეწევა. მე ყოველთვის იმას ვამბობ, თუ ყოველდღე ადამიანი ბიბლიას კითხულობს და მქადაგებელი ყოველდღე კითხულობს ბიბლიას, ქადაგება რომც არ მოამზადო, რომც ვერ მოასწრო ქადაგების მომზადება, რა ღმერთი გაგიწყრება, რომ 7 დღე 6 დღე რომ ნაკითხი გაქვს ბიბლია ყოველდღე, მე 7 დღეს მოხვედი და უფალმა არაფერი მოქცა ხალხისთვის სათქმელად. ესე ჩამოძრფასებო, ჩვენ უნდა ჩავუღრმავდეთ ბიბლიას და ვისწავლოთ ბიბლია. შეიძლება ამ არასწორ მოტივებში ზრუფასებო იყოს ასევე ხომ არის ხოლმე მომენტი, რომ აი შენი აზროვნება გინდა გაიმყარო და ბიბლიას კითხულობ და ისეთ მუხლებს ეძებ, რომელი მუხლებიც შეესადაგება შენს აზროვნებას, რომ ვიღაცას დაუმტკიცო, რომ მართალი ხარ. ესეც არასწორი მოტივი არის. და არასწორი მოტივები შეიძლება ზრუფასებო ძალიან ბევრი იყოს. ვიღაცაზე მცოდნე გამოშტე, ვიღაცაზე უფრო მაგარი გამოშტე, ვიღაცაზე უფრო მეტად გამოშტე, რომ ბიბლიის შემსწავლელი ადამიანი ხარ შენ. არიან ასეთი ადამიანები ქვეყანაზე. ეს მოტივები გვერდზე გადავდოთ და ჩვენი მოტივი იყოს ღმერთის შეცნობა. მისი ჭეშმარიტების შეცნობა, რომ შენ ბიბლიაში მოისმინო ღმერთის ხმა, რაც გელაპარაკება უფალი. იმიტომ რომ ღმერთის სიტყვაში ძალა არის. ძალა არის იმ სიტყვაში, რომელ სიტყვასაც ადამიანი ღებულობს თავისი სულის აღსაშენებლად, რომელიც გასხივოსნებულია ღმერთის სულით და მისი ძალით, მას მოაქვს ძალა შენ ცხოვრებაში. იესო ამხილა ეს ადამიანები ზურფასებო, რომლებიც მორწმუნეები იყვნენ პრინციპში, ვინ იყვნენ ზურფასებო, სადუკეველები. აქ ერთადერთი ადგილი არის, სადაც სადუკეველების შესახებ არის მარკოზის სახარებაში, ერთადერთი ადგილი, სადაც სადუკეველებზე არის საუბარი. სადუკეველები და ფარისევლები, ასეთი ორი განთქმული
დაჯგუფება იყო ისრაელის ისტორიაში. ორივე რელიგიური დაჯგუფება იყო. ფარისევლები ნიშნავდა ჯულისფრიად დამცველები. სიტყვა ფარისეველი არ იყო იმ დატვირთვით, რა დატვირთვითაც დღეს გვესმის ჩვენ. ფარისევლებს როცა მოვისმენთ, უკვე ასოცირდება თვალთმაქცი, აფერისტი და ასე შემდეგ. Მაგრამ იესო ქრისტემ, როცა მათ უთხრა, მათ უწოდა ის, რაც ეწოდებოდათ ფარისეველნო, მაგრამ თვალთმაქცნო. Მაგრამ სიტყვა ფარისეველი თვალთმაქს არ ნიშნავდა, მან შემდეგში შეიძინა ეს დატვირთვა, ისინი რჯულის დამცველები იყვნენ. Მეორე უფრო პატარა პარტია იყო ძვირფასებო, ასეთი დაჯგუფება სადუკეველებისა. სადუკეველები იყვნენ ადამიანები, რომლებიც ასევე კითხულობდნენ ბიბლიას, მოსეს ხუთ წიგნეულს აღიარებდნენ მარტო. Სხვას არა. Მაგრამ აი ამ მოსეს ხუთ წიგნეულს აღიარებდნენ და მათ შემეცნებაში ამავე დროს, როგორი პარადოქსიც არ უნდა იყოს, არ აღჯეროდათ კუდრეთით აღდგომა, არ აღჯეროდათ ანგელოზები და არ აღჯეროდათ დემონები, ანუ სულიერი სამყარო არ აღჯეროდათ მათ. აი ასეთი მორწმუნეები იყვნენ. Და სხვათაშორის ესენი გამოირჩეოდნენ ლოიალურობით რომის მმართველებთან. Და ხშირად ირჩევდნენ ხოლმე მღვდელმთავრებად სადუკეველთა დაჯგუფებიდან, იმიტომ რომ ისინი ახერხებდნენ ქვეყნის მმართველობას რომის მმართველობასთან ერთად. ესენი იყვნენ თანამედროვე ცხოვრებაზე ორიენტირებული ადამიანები, სიმდიდრეზე ორიენტირებული ადამიანები. Და ბუნებრივია ზრფასებო მათ გარკვეული დიდი ადგილი ეკავათ საზოგადოებაში, მაგრამ ფარისევლებსა და სადუკევლებს შორის იყო აი ეს სხვაობა. ფარისევლებს სამდა ზრფასებო კუდრეთით აღდგომაც, სჯეროდათ აგელოზების, დემონების და ასე შემდეგ. Მაგრამ სადუკევლები ამას უარყოფდნენ. Და აი ამ მორიგი განსასწელის დროს, როცა იესო ქრისტესთან მოდიოდნენ ფარისევლები, მწიგნობრები, მერე სადუკევლებიც მივიდნენ მასთან. Და ეკითხებიან ძვირფასებო და მინდა აი ეს ტექსტი წავიკითხო. ამის შემდეგ, როგორც ამბობს ბიბლია, სადუკევლები მიადგნენ, რომლებიც ამბობდნენ, აღდგომა არ არისო. Და კითხეს, მოძღვარო, მოსემ დაგვიწერა, თუ ვინმეს მოუკვდება ძმა და ცოლი დარჩება, ხოლო შვილი არ დარჩება, მისმა ძმამ უნდა შეირთოს ის ცოლა და აღუდგინოს თესლი თავის ძმას. შვიდი ძმა იყო, პირველმა შეირთო ცოლი და ისე მოკვდა, შთამომავლობა არ დარჩენია. მეორემ შეირთო იგი და მოკვდა, არც მას დარჩენია შთამომავლობა. ასევე მესამემ, შვიდთაგანს არც ერთ არ დარჩენია შთამომავლობა. ყველაზე ბოლოს დედაკაცის მოკვდა. აღდგომისას როცა აღდგებიან, რომელი მათგანის ცოლი იქნება? ის ხომ შვიდივეს ყავდა ცოლად. ცოტა ეს ტექსტი შეიძლება, როცა ვკითხულობ ბიბლიაში, ბევრი ისეთი ადგილები არის, რომ მორწმუნეები როცა კითხულობენ, გაუგებრობა შევარდებიან. ერთი ძველი მორწმუნე მეუბნებოდა, აი ბიბლიას რომ კითხულობდა, იმ ადგილამდე ვიდიო არ რო ლოტის გოგოები როგორ დაწუნდნენ მამამისთან, აღარ ვკითხულობ ბიბლიას, რატო მეთქი და აი ვერ გებულობ, რომ როგორ იყო ეს ღმერთის ნებაო. მე ვუთხარი, დავა, რაც ბიბლიაში წერია, ყველაფერი ღმერთის ნება კი არ არის. Რაც იმ ისტორიებში წერია, ყველაფერი, რასაც კი ნეგატიურს კითხულობთ, ის ღმერთის ნება ჩათვალა, რომ ალბათ ესე იყო ღმერთის ნება. მე ვუთხარი, ის ღმერთის ნება არ იყო. ეს მათი გადაწყვეტილება იყო. მათ დაათვრეს მამამისი, მათ გადაუხვიეს იმ მორალს და ზნეობას, რომელიც ჩადებული იყო ვერთისმცნებაში და აი ახლა გამთავისუფდიო. არა და იყო ერთი 20 წლის მორწმუნებაში რო ველაპარაკებოდი. აი ახლა გამთავისუფდიო. მივხვდიო, რომ ყოველთვის თვლიდიო, რომ ეს ღმერთის ნება იყო. ღმერთის ნება, რა თქმა უნდა, არ ყოფილა, მაგრამ ღმერთი თავის სიტყვაში გველაპარაკება იმ მომენტებზე, რაც მის ნებაში არ შედიოდა, რომ ჩვენ ვიცოდეთ. რას გმობდა ღმერთი და რას ამართლებდა ღმერთი. ბიბლია სწორედ უნდა წავიკითხოთ ჩვენ. რაც შეეხება ამ მონაკვეთს, შემოზრფასება, აი ამ მონაკვეთის მთავარი აზრი არ არის ეს შვიდივეს რომ ყავდა ცოლად. მაგრამ მაინც გეტყვით, თუ საიდან მოდიოდა ეს ყველაფერი, რომ ებრაულ სამართალში არსებობდა ასეთი ინსტიტუტი, რომელიც ცნობილი არის ლევირატული ინსტიტუტის სახელით. და რას ნიშნავდა ეს? მის სტანდარტები, ეს კონდათ როგორი პარადოქსიც არ უნდა იყოს, ბერძნულ კანონმდებლობაშიც იყო, მსგავსი რა, ზუსტად ისეთი არა, მაგრამ ამისი სტანდარტები მოცემულია მეორე რჯულის 25 თავში, სადაც წერია: თუ ძმები ერთად ცხოვრობდნენ, ანუ ერთ ჯგუფად, ერთ ჭერქვეში ცხოვრობდნენ. სხვათაშორის, როცა სადმუკეველები მივიდნენ, ეს პუნქტი გამოტოვეს მათ და იესოს არ უთხრეს ამის შესახებ.
მათ უბრალოდ ამას აქვს მნიშვნელობა. Როცა ისინი ერთად ცხოვრობდნენ და თუ გარდაიცვლებოდა ისე მათი ძმა, რომ მას არ დარჩა მემკვიდრე, იკარგებოდა მისი ქონებაც, იკარგებოდა მისი სახელიც, იკარგებოდა ყველაფერი აბსოლუტურად, წაშლილი არის ადამიანი. Да, мы там его мигебули, робесас упали, саршези нам дегебия, убрал стандарты би его, дадгенили, туэрта цхоробден. А в чем тховаши? Его эсэси, да эсэски аравал дебулеб да. Туги арундо да, ам асас тависи цэси конда. Рогорум да этква уари. Маграм туундо да ром, миси змис, штамо мавло барцашли лико, миси змис сахели арцашли лико, да миси конде бардакаргу лико. Машинис, დარჩენილ ქვრივთან ერთად ქმნიდა ოჯახს და თავის ძმას აღუდგენდა შთამომავლობას და პირველი შვილი, რომელიც იბადებოდა, მას კი არ ეკუთვნოდა, თავის ძმის სახელზე იყო. მთელი ქონება, რომელიც იყო მისი, ამისა იყო. ძმის ქონება, რაც იყო, ყველაფერი, ანუ უნარჩუნდებოდა ეს ყველაფერი. მაგრამ ეს არ არის მთავარი. რა თქმა უნდა, ჩვენ ამას ვერ ხედავთ ახალ აღთქმაში და ვერ ხედავთ ასევე ჩვენ ბიბლიაში მასიურად, რომ ეს წესი დანერგილი ყოფილიყო. Маграм укорет фарисеулები, როცა სადუკეველები მოდიან, მათ ჯერ ერთი გამოტოვეს ეს, რომ თუ ერთად ცხოვრობდნენ ძმები. Маграм მეორეს მთავარი მნიშვნელობა სადუკეველებისა, სადუკეველების ტექსში მიმართვაში ეს არ ყოფილა. Амазе კი არ გამოახვილებიათ ყურადღება. Маграм укорет разве იყო გამოახვილებული ყურადღება. Нахет, да ჩვენ აქ უნდა დავინახოთ, რომ თუ როგორ მოქმედებენ Сру масавлеблеби, ранайри мидгома кондат мат, минда гитхат. Исини мивиден Иесостан да иски аро ткуят, ро аба сацария ан кредит агдгомис шесахеб, мат моуқванес, убралод ицит аям текши. Аро ткуят, мат уари аро ткуят агдгомазе. Ара, расамбот, эхла, чон агдгомазе уарс ки аро вамбот, кредит агдгомазе. Маграм аи история ари, чон убралод ар гвесмис, аи им шведи змидан исиц ро гардаицвало висицоли икнеба ик. Анурари, да, гуляй, текс. Чем гуляй, ам, куда приса? Маграм, мере, визик неба. Если его убрало, дацинва, эртим хрип, зурфасе, боро. Моди, я надам, я не беда. Истинный библий, чешмарит, бебс, дацинья. Эс дацинва его. Мы, амаши, магал, тот, рот сам, скит холоб, ам, текс, сау, хеда, ром. Мат, если ты сахе мир, стит, куда приса, жеро, дат, мат. Ки, абдгома цари, маграм, аес, уэргам, гугия, марто, абдгома, здрос, мере, визик неба. Маграм укорет, Иисус сарту дар гаумахвилеби амазе курадгеба. Икнебиен дрес, цру масавлеблеби зурфасебо роблебиц, хтаебрив чешмаритебс уарқопен. Да цтилобен даамцирон, да шеурацқопа миақенон хтиур канонебс да цесебс. Да нахе зурфасебо, ай ам текстში убралод вебиндода мечведебина, ром рогор зир гамомтхрел сакмианобас ецеодден эс еретикосеби. Титкос ар уарқопен, да кидев ертхел вимеореби. Арабомбе, რომ არ შეიძლება აღდგომა იყოს. Синавдуреш титкос исе шанс, რომ მათ ეჭვის არეპარებოდათ, ისალაპარაკობდნენ აღდგომაზე. Მაგრამ ძურფასებო, ერთი რამ უნდა ვიცოდეთ, რომ ჭეშმარიტების აღრევა და დაბრკოლება, ეს არის ერეტიკოსების საერთო ხრიკი. Მათ არ აქვთ გამბედაობა, რომ ღია დუარყონ, ხშირად. Амитом ისეთ დამაბნეველ რაღაცებს მოიყვანენ, რომ შენ რომელსაც Эса ту исаги три гесмис мухиде дабне улобаши. Дрес уам рави рагасар да мидда гитхрат вам, митумет эс айам пандемис периодчи, адамияне би мом равнен, асат яр копила манамде, пирда пири етере би чартуе би колас тависи сауле бакт, колас тависи мозгуре бакс, колас тависи шехедуле бакс, колас тависи слабаракопс. Маграм ме минда гитхрат зурфасаба, ме раткма унда минда пирда пири гитхрат вам, შეიძლება ვიღაცამ თქვა, როგორც ერთხელ დასვეს კითხვა, რომ თქვენ უნდა გისმინოთ, ო მარტო? ჩვენ არა გვაქვს იმისი პრეტენზია, რომ მარტო ჩვენ ვართ მართლები. Მაგრამ ჩვენ გვაქვს იმისი პრეტენზია, რომ ეკლესია საუკუნოვანი საქართველოში, ამ ეკლესიას საუკუნოვანი ისტორია გვაქვს თითქმის და უფრო მეტიც. ეკლესიას გაუგლია დევნა, გაუგლია გაჭიროებები, გაუგლია სხვადასხვა პერიოდები. გავეცანით ჩვენ კლასიკურ ქრისტიანულ აზროვნებას და გაგებას, როგორ აზროვნებენ სხვა ეკლესიები. Შევისწავლეთ ძალიან ბევრი რამე და იმ დოქტრინალურ საკითხებში, რომელსაც ჩვენ წყალგამყოფად ვსახავთ ხოლმე ხშირად, ამაში მე დარწმუნებული ვარ და შეგიძლიათ თქვენ ეს ყველაფერი გამოიკვლიოთ და გამოიძიოთ.
Сахара бисадат минда церли синат лезе. Турам денат сор савле башит амозгро башит гехар. Павло мусикули родца бероэлеб села параке боднен. Бероэли морсмуле бисакмо мусикул таши имит ганс ходо бодне ромисин исбедне нирзмунес. Маграм гулда гулисин ярчевнен церлебс асе иго ту ара. Че он да висаулот библиис ситуис шесаулот да чаграмауба он да висаулот чуэн. Бемгони хутебит, родца амаз гелапараке бит сула царбешиния имиси ром. Ткоен библиис ту карка чау урбав дебит, ара чуэн дагу переспир дебит. Арбешиния имит ом ром, ту рагалса сисец бетхуи. Раз мы якам диарми, сойд да библиури, о, могисмен. Тушен мачуэн да бисет рамес. Маграм арис сакитхеби, шей зеба чуэн рагацеби ганскоу болад гуэс модеста эс проблема арарис. Маграм, исет исакитхеби, рогори царис, эрти гмерти сампировани гмерти, рогори царис сулицмиди сакитхе, миси пирол нолоба, миси гамоулена, миси сулиери ничеби. Рогори царис хсни сакитхи, гадарчени сакитхи, чеулоби сакитхи. Дредит Агдгоми сакитхи, эси сакитхебия, ромер сакитхебши цеклеси эрцуловани унда игос. Та эсит ариян, залиян беври еретикосеби, роблебиц Агдгнен эклеси истацина амдегот, да эсини схвадасхо кванкнемши, схвадасхо методоби тесавен, схвадасхо сакитхебши, арасораз ровлебебс. Маграм эсит ариян, чем узор пасеба, чем Библия унда шевиса улота Библия, натрад лапаракос бевру агасазе. Вот и магалитат бою панасет рагасас. Роса у лапараков чуен гадарченазе. Ткен боисмен докторинас, ром тву адамияни гадарченас ми игэпс эртхэл. И сахардак аргавс мас. Машин залиян марти викитхуа ибадеба, зурфасебоа. Машин азрияк машин цминда церлиши у амрав габтхилебэпс робелис габтхилебс чуен. Ибхизлет. Магалити айгэт эбраэлэпс. Эбрел там марцеруши церия ром, иси дивин церкхел, идгнен, чешпарите баши, мере даецнен, холодкан унда ипхизлот гуэмлеба сахареба. Лосопши унда икот, моэридот содуас. Дейси траари, сахареба уамрау адгилзе лапаракопси ми шесахеб ром, ту адамияни, шегнебулат, ган удга упал, сехл, дацебе бихтеба адамиян тас хоуре баши. Маграм ту и шегне булат ганудга уфалс. Уарит хва Иесу Христезе, гадарченазе, сулицмидазе, да квалаперзе. Ту амдрос мовида Иесу Христе. Вин адзлебт гарантия сиба дамия срумбис гадарчеди лиерис. Ше излеба дамия не еклесияши дадиодес. Ше излеба дацебул дгомаре обаши цикос. Маграм ис худеба тавиш дгомаре обас. Ис уплисцина ше бодис. Мияру и трирум. Адамияни амдрос хан каргавс гадарченас, мере исев шеизенс гадарченас. Аре, чуэн аруэ тамашебит гадарченас. Чуэн джерару маглидан шобили адамиянеби. Шеизлеба тавиянти им гомарео бизгаму туарип хизлес. Чавардес содуаши, шеизба наклис кондес мас. Маграм цминда церли гамо саварсас гуэунеба ром. Асетеби уплисинаши агиаребен да упали. Шуам дгомели ярис, испати ебели ярис. Эс хватема ари. Маграм адамиянеби ромлебис цхоуробен да агрдзелебен цодваши цхоуребас. Ромлебис айам цодваши сиямоунебас паулобен да асетеби дарчебиян Иесу Христес мосламде. Вин адзлевс мат гадарченис гарантиас. Серили ар адзлевс гадарченис гарантиас. Дасацкис яр ихснис, дасацрули ихснис Библия гола парагеба. Шеизба шехтет сакиц ром, вин срчаулеби ярян исини мовлен марту эклесияши. Маши разрияк чем туис магалитат пикроб, ими саулебас ром, тухмерт-мерти хаму ирчия, дарче улеби хавс гада сарченат, садме Библия гуэла парагеба ром, хумерт-па вигацеви хаму ирчия даса гупават. Садме цэр, ец минда цэр, широм Иесу Христе моку да, рче улебис туис марто да, схобис туис ара. Библия гуэла парагеба ром, хумерт-ма куэкни ереба ше икуара. Исэ ше икуара ром, тависим холо чобили дземиса. Тарцерти миси морцмуни арда игубос. Холо морцмуни ром гахти амистус Иесум царгзауна, моцикулеби да дгэсэклэсия, цадит та укадагит холак мнилебас. Вин цирцмунэвс тамо иннатэба гадарчеба, вин сарада игубеба изахи супали. Дгэс гмэртма, хоэл адамиян сарчевани миса. Диях цминда церли гуэла парагеба, моцикули Павлос Кридан, рче улебзе. Рче улеби хтебиян адамиянеби, ромлеби цирцмунебен упали Иесу Христес, ми игебен им схмас. Шензи рагацарис дамоги дебули. Шен унда моисмино. Шен унда гахсна шени гули. Данна шени упалс даутме.
შენი წილი შეიტანე და უფალი თავის წილით შემოდი შენ ცხოვრებაში, მან ეს უკვე გოლგოთის ჯვარზე გააკეთა. Машин азрс кавгас махареблоба машин მე махареблური ნიჭით დაჯილდოებული ადამიანი რომელიც გავდივარ მლანძღავენ სადღაცას მამცირებენ махареბული მსახურებისთვის რომლებშიც ფინანსებს ვდებთ ენერგიას ზალას მაშინ რა აზრია ამ ყველაფერს თუ ის რჩეულია მაინც გადარჩება ამიტომ ისიც რაც ბოლომდე არ გესმის რაზეც მინდა წერილი ლაბარაკოს მე მჯერა ღმერთის რჩეულები ვარ ჩვენ, მაგრამ მჯერა ასე რომ იესო ქვეყნიერებისთვის მოკვდა. ამიტომ მე უნდა ვაკეთო ის საქმე, უქადაგე და ყველა ადამიანს ღმერთმა თავისუფალი ნება მისცა, აირჩიე. ეხლა ღმერთის წინასწარმეტყველობა სულმა ყველაფერი წინასწარ იცის. ადამიანები ხშირად ამბობენ რომ იუდა ხო იცოდა ღმერთმა რომ გასცემდა, ღმერთმა ყველაფერი წინასწარ იცის. Მაგრამ ჩვენ არ ვიცი წინასწარ არაფერი. ჩვენ წინ არჩევანი გვაქვს, ჩვენ წინ ცხოვრება გვაქვს. მაგრამ მე ვიცი რომ ღმერთი სამართლიანი ღმერთი არის ყველას მიმართ. ღმერთი უსამართლო არის, მაშინ ერთი აერჩია მეორე დაიღუპა, რაშოაში იყო მაშინ. რაში არის ის დავნაშავე, რომელიც არ ამოირჩია ღმერთმა. მაგრამ ღმერთი ამბობს რომ ჩემი ძე ყველასთვის მოკვდა, ყველას უგადაგეთ სახარება, ვინც ირწმუნებს. აი ამას ჩაეჭიდე შენ ზრუფასო ადამიანო. წმინდა სამების საკითხის შეიძლება ბევრს არ გესმის ბოლომდე, მაგრამ ღმერთი გველაპარაკება, რომ ღმერთი ერთია, მაგრამ ამავე დროს ჩვენ ხედავთ, რომ იგივე ღმერთი ამბობს წმინდა წერილში, რომ მამა ღმერთი, ძია ღმერთი და სულიწმინდა არის ღმერთი. მოუ ადამიანი გეტყვის, კი მე მწამს ესა, მაგრამ თუ ჩაუღრმავდები, იცი როგორ ასწამს? იცი რა, ღმერთი იყო ზეცაში, მერე მოვიდა იესო ქრისტეს სახით, ეხლა სულიწმიდის სახით მოვიდა და როცა ზეცაში მიხვალ, თუ კარგად ჩაეძიები, იქ მარტო ღმერთი იქნება, იესო არ იქნება. მიენდე წმინდა წერილს. იგივე წერილი ამბობს, რომ ღმერთი ერთია, მაგრამ იგივე წერილი ამბობს, რომ ღმერთი ყოველთვის ვლინდებოდა სამპიროვნებაში, მამაში, ძეში და სულიწმიდაში. თუ რაღაცას ვერ გებულობ, ნუ შეფუთავ. მიენდე რწმენი თუ ფარს. უამრავი საკითხი არის ასეთი შემოზრფასება. არიან ადამიანები, რომლებიც პოპულარული გახდა აზროვნება. მიათედიეს ძველი აღთქმისა არის და ახალ აღთქმაში ვერ ვხედავ ჩვენ. შემოზრფასება. მე მინდა გითხრათ ესეთი რამ. მიათედი იყო რჯულამდე, ჯერ რჯული არ იყო. რჯულს ვერ ვივაკუთვნებ ჩვენ. მიათედის პრინციპზე ვლაპარაკობ მე. ვერ მივაკუთვნებთ რჯულს, იმიტომ რომ რჯულამდე ვხედავთ აბრაამი, აბრაამის დროს რჯული არ იყო. მაგრამ მან რა გააკეთა? მიათედი მისცა მელქისედექს. ედემის ბაღში, ბაღის შემდეგ, როცა კაინმა და აბელმა მსხვერპლი მოიტანეს, საერთოდ სადმე მანამდე წაიკითხეთ, რომ რჯული მოცემული იყო და მსხვერპლშეწირვი სისტემა იყო, არ იყო. რატო მოიტანა? აბელმა მსხვერპლად კრავი, რომელიც ღვთისთვის სასიამოვნო მსხვერპლი იყო, სად ისწავლე აბელ? რომელ რჯულში ამოიკითხე, რომელი ჯერ არ იყო? მაგრამ ის ღვთისგან მოდიოდა. და ედემის ბაღში ღმერთმა აბრამს დაანახა რა იყო ეს, როცა ტყავის სამოსელი ჩაასვა მას ის სიშვილის დასაფარავად. ეს იყო აჩრდილი მომავლისა, რომ იესო ქრისტე ღმერთის კრავი შეეწირებოდა. და ეს იცოდა აბელმა. გადმოცემით იცოდნენ მათ, ბევრი რაღაც იცოდნენ იმ ადამიანებმა უფლისაგან. და შემდეგ, როდესაც რჯული მისცა მოსეს საშუალებით ღმერთმა ებრაელ ხალხს, რჯულში ჩაუდო მათ მიათედის საკითხი. როცა იესო ქრისტე მოვიდა ქვეყანაზე, ის აბსოლუტურად ყველაფერს იამხელდა ხოლმე ფარისევლებს. და როცა მიათედზებით გასაკითხისით, რა უთხარ იესო ქრისტემ? ეს უნდა გეკეთებინათ. ჩვენ ხშირად მიათედისთვის კი არ ამხილა. იესო მოთხრა, მიათედს იძლევითო და ამ დროსო დავიწყებული გაქვთო წყალობა. მათ მთავარი რაც იყო რჯულში დავიწყებული ჰქონდათ და მათთვის მიათედი მხოლოდ კანონი იყო, ვინც მეც შესწირავდა. თან ერთმანეთს ედიდგულებოდნენ და ქრისტე როცა შესაწირის ყუთთან იდგა, მან ქვრივის ორი ლეპტა უფრო მეტად დააფასა, ვიდრე მრავალი შესწირულები. მათემატიკა ღმერთისა ციფრებში არ გამოიხატება.
ღმერთის წინაშე მოტანილი ჩვენი შესაწერავი ციფრებში არ გამოიხატება. ეს გული და მოდის. Ამიტომ იესომ თქვა, ეს უნდა გეკეთებინათ, ამაზე კი არ უთხრამათ, მაგრამ თავარი არ უნდა და გევიწყებინათ. Ამიტომ შემოზრფასებო ჩვენთვის არ არის ახლა თქვენ ხსმენიათ აი ამ ბოლო დროს მით უმეტეს რამდენი წელი არის რომ ჩვენ ამ თემაზე არ ვლაპარაკობთ, იმიტომ არ ვლაპარაკობთ რომ ჩვენი ეკლესიის დნმ-ში რომ თქვა სისხლი და ხორჩი გამჯდარი არის რომ ღმერთს უნდა შევწეროთ. ბიბლია ლაპარაკობს პრინციპზე. Მე არ გეუბნებით ამ წუთში მარტო მეათეზე, ბიბლია პრინციპზე ლაპარაკობს, გაეცი და მოგეცემა. უხვად გასემ, უხვად მოიმკი. თესვამ კი ეს პრინციპი გვასწავლა უფალმა. Თუ გინდა დიდი მოსავალი, თუ გინდა მოიყვანო ერთი ტონა სიმინდი, ორტაროს ვერ დათესავ იქ, მეტი უნდა დათესო მაშინ. რამდესაც დათესავ ეს შენი ნება, იმდენს მოიმკი. Ამიტომ შემოზრფასებო, მაგრამ ის რომ უნდა დათესო და ისეთ რას ამბობენ ესენი ადამიანები, ესეთი ადამიანები, იცი რა, აი მადლში მის პერიოდში ვცხოვრობ ჩვენ დღეს და მეათეზე მეტი უნდა შევწიროთ. ნახეთ როგორ შეიფუთა ეს სიცრუე. Და სინამდვილეში ესეთი ადამიანები, რომლებიც ამბობენ რომ ის რჯულია და ჩვენ მადლში ვცხოვრობ და დღეს ჩვენ მეტი უნდა გავაკეთოთ იმასაც არ აკეთებენ, რას მინიმუმი იყო. შემოზრფასებო. ძალიან მომრავდნენ ადამიანები და მე ვიცი რომ პირდაპირ ეთერში ახლა ასეთი ადამიანებიც ხანდახან გვისმენენ ხოლმე, რომლებიც აკრიტიკებენ ეკლესიებს. ისიც მე მინდა გითხრათ რომ წლების განმავლობაში და დღეს რასაც გავდივარ, მე ამას არ ვლაპარაკობ. Რა საჭირო არის? დღესაც გავდივარ კრიტიკას, ვიღაცა იმის გამო გაკრიტიკებს, ვიღაცა იმის გამო გაკრიტიკებს, ვიღაცა საიდანაც გამოტყრება, ვიღაც უშიროების თანამშრომელს გეძახის, ვიღაცა შეკრულს გეძახის. ილია მეორე თურმე ჩვენი მფარველი არის და მისი ხელდასხმით მოქმედებს ჩვენ დღეს. სახელმწიფო ფულს გვაძლევს, საპატრიარქო ფულს გვაძლევს. მე მინდა ასეთ ადამიანებს უთხრა და ამ დღეებში მოვისმინე თურმე მამუკაძე ბისაშვილი, სიცოცხლის სიტყვის ეკლესიის პასტორი, ჩემი დიაკვანი ყოფილა, ახალი ამბავი არის. ხო, ხო, ცუდი აზრი არ არის ხო, მაგრამ ადამიანები, რომელიც ვირფასებო ამას ლაპარაკობენ, მე მინდა უბრალოდ უთხრა ასეთ ადამიანს თუ ეხლას მომისმენს და ასეთ ადამიანებს, ვინც სხვადასხვა სიცრუით ცდილობენ ადამიანების ტვინის არევას, მე არ მჭირდება ჩემი რეპუტაციის შენება, ჩემ რეპუტაციას უფალი აშენებს. მე არ მჭირდება ვირფასებო დღეს არაფერი, მეუბნებიან ძმაო პასუხი გაეცი. რა პასუხი უნდა გავცე? ისეთ ბონკი ამბობდა, როცა კომბაინერი ზის კომბაინზე და ამ კაში გადის, არის ხოლმე რომ მინდვრის თაგვები გარბიან, გამორბიან წინ. კომბაინერი თუ გამოვა და ყველა თაგვს დაუწყებს გადევნას, სამკალი აუღებელი დარჩება. ყველას რომ დიო ვირას იტყვი, შემოზრფასებო, საქმე გასაკეთებელი დაგრჩება, მაგრამ კომბაინერი კას იღებს. Ну ცოტა უხეშად ჩვენებურები ამბობ ხოლმე რომ ძაღლები ყეფენ ქარავანი აგრძელებს გზას. ჩვენ არ გჭირდება, არც პასუხის გაცემა არ მინდა, თუ მოისმენს მოისმინოს. ჯერ ერთი როცა ადამიანს არ იცნობ და მასზე აუქს ლაპარაკობ, ეს არავაშკაცური და არაკაცურიც არის. ადამიანს არ იცნობ, არის მისი შეხედულებები, არის მისი ცხოვრების სტილი, არის რა მსხვერპს იღებს, არის რას აკეთებს. და მე მინდა უბრალოდ ყველა იმ ადამიანს უთხრა, სილის მწამებლებს, იმ ადამიანებს, რომლებიც მოისმენენ ამას, მოწინააღმდეგეებს, ერთი რამ მინდა, ესეთი რაღაცები მე ვერ გამტეხავს. ამაზე უარესებიც მინახია. ეს მეთოდები მე ვერ გამტეხავს. რაც არ უნდა იყოს, მე ჩემი მისია ვიცი ამ ქვეყანაზე, მე ჩემი დანიშნულება ვიცი ამ ქვეყანაზე. უბრალოდ ასეთ ბიჭებს ვეთქვი, ბიჭებო, იქ არ მოხვდით, სადაც უნდა მოხვდეთ. და არ იცით, ვისთანა გაქვთ საქმე. ჩემი იმედი უფალია. ამენ. ჩემი ფარი უფალი არის. ჩემი რეპუტაციის დამცველი უფალი არის. მე არ მჭირდება არავის პასუხი გავცე. მაგრამ ეკლესიას კი გეუბნებით, რომ აი ასეთი შეპარული, შეფარული და ბილწი და გონების ამრევი ადამიანები თქვენ შეხვდებიან ცხოვრების გზაზე. იყავით ფხიზელნი. ჩვენ რასაც ვლაპარაკობთ შემოზრფასებო, დიახ, მე მინდა გითხრათ, რომ
Ezini armushaoben, chven mushaobt. Ve minda aset adamianebs utkhra da iset adamianebis laparakoben khonme. 80-90-iani tslebi. Chvenieri sashualeba mkonda. Piradat beda im drois msakhurebs, rotsa ktavazobnen. Tsamodit ayam kveqnidan Amerikashi. Kargi tskhovreba, sakhli geknebat, puli geknebat, dagekhvarebit qolaperši, rotsa iseti bneli periodebi iqo. Ძალიან ბევრი ახლა ბორცვულე წავიდა და ღმერთმა აკურთხოთ სადაც არიან. Მაგრამ ბევრმა იმ პერიოდში სხვადასხვა გზებით გაასრო ამ ქვეყნიდან. Მაგრამ მე და ჩემი თანამსახურები, ჩვენ 80-90-იანი წლები, სიბნელე, უშუქობა, უპურობა, უწყლობა და ბევრი რაღაცა ჩვენ მრევლთან ერთად გავიარეთ. ჩვენ ხალხთან ერთად გავიარეთ. მშენებლობებზე მუშაობდით და ჩვენ თავს ვირჩენდით. Дрес, вы заинтересованы в гетвит. Не там умса имиси пиради дро. Сад верти квери, цавиде, чем соджахтан ертат да дависвено. Мес, чем ты сесу цхора агасаари. Вияро бобру каргия. Маграм бевриари ромлеци захисро, ай, сира, уна да исвено, сулиер, ки мес мис. Маграм ицитра, ме убралд геурно битра царис. Диахм тали дроид эклесияши вар. Маграма мавы дрос ром, чем ужах срагаться шевзину, чем мы угле бушаобс. А мы то васет я дамьяне бинс моис ментара. Цота убрал дунда, а дамьяне их вам сердцебен арчир деба. Чен аршо гупаре бия тави унцхо квекадис туис империо че. Да и си ни ромле бис дресе миграция шеере, чен и дадзме би бинда гитхат империо деп шисин чен гордите гунен. И си ни кверца уйдот дан машин. Да дрес упал магурт хосис халхи, исини тавиан то джехебс эхмаребиан да цвалобен, диах. Маграм им периодебши, исини аки гунен да чвен эртад гавиерет, эс мнели периодеби да тави арше гупареби арсат. Амитон тквен моисмент асати адамианебизган, бевр аукс бевс арасур савлебасац, докторин алурад арасур савлебасац. Иқавит пхизле бичем азурпасеба. И пхизле, тиби домром. Тунда саям парисевелта дасмули китхва, шуид дзмастан дакавширебит, эс гадачарбебули, асети раме историяши, ебраэл хавс, арцкония, эс могонили история цари. Библиис комментаторы бида бэру тулис, эс могонили история, убралт мат магалити моиқванес, рогорс намдули история. Арса чуэн историолот библияши, веркитхулот арцгадбуцебевши аракундатру асети реалури шамтхова иго. Ма дасине сам доктринас. А вам кутрай так думару, икнеба, эхла руахдгебиян, виси цоли икнеба. Христе мамазе курадгеба царга амахвила. Христе мубрало дудхра, мат. И митом хуацдебит, ром. Ар институт, кое нарцарилебит, арцгберти зала. Ерт мукши гамохадам, кутрай так думисас. Арцол сирставену, дарстховдебиян. Арамбет арие рогос ангелозебит саши. Дуретит Абгоми Шемдек. Рогорс Иесом Ткуа, Иесос Пасухи, Риалура Дихопа, Орнацила Таевне Папир Орнацила Широм. Эс Арарис, Ис Сулиери Самкару, Эс Физикури, Материалури Самкару, Эрти Арари. Дрес Бевзгония, Сходасква Религис Миндеурес Магалта Дром, Аямко Каназе Магалта Тушен, Гарибис Хар Маграм Тушен, Сирдилзец Ахуал, Берурцмунос Моглав, Ик самотхеши карги адгили гекнеба, ик калцолеби могем сахуребиян, ик ганцхоромаши икнеби да, конеба дабнелобу адамиян схуарапери арчирдеба. Куэла религия стависи царбудгенак и мудвиобазе, маграм Иесом ткуа, чешмаридеба, ром родесас куретит адгебиян адамиянеби зецаши исин икнеби аргурц ангелозеби. Из физикури самкаро, да и самкару ганцхоуде бертмайн тизган. Гамертан мозьяро ба уртиртуба да мегобро ба, реалура да ам самкароши ицхеба да, грзелдеба им самкароши. Исини, кудретит ахтгомис докторина сацинзрадик дебнен. Да Иесом эс, аргаат ара куризирши, Иесом серьезулат га амахуил амазе курадгеба и битобром, эс арис, соцхали гамертиз да христианули мозгроби сертерти, Сапудзуэли, ром ам цхоуребис икит арис цхоуреба. Гмертма исети рам шекмнарас адамиенис твалцару нахавс, адамиенис курсарцмения. Гмертма муамза да их адгели да Иесом ткуа мемивдивар.
რათა ადგილები გაგემზადო თქვენ. Мама ჩემი სახლში სავანე ბევრია. Иесо ემზადება თავის საპატარძლოს შესახვედრად. Ყველა ადამიანი წარსდგება ღმერთის წინაშე. Да Иесо თქვა, რომ ისინი ანგელოზები ვითქნებიან იქ. Მაგრამ Иесо მისით რა თქვა? Холо იმის თაობაზე, ნახეთ გამახვილა ყურადღება. Რომ მკვდრები აღდგებიან, ну თუ არ მოგიკითხავთ. Ай парадокси რა შეარის? Фари садукевლები ამბობენ, ჩვენ გვჯერა მოსეს ხუთ წიგნეული. Рату არ გჯერა მკვდრით აღდგომა. Ისინი ამბობდნენ, რომ მოსეს ხუთ წიგნეული საუკუნო ცხოვრების შესახებ არაფერს არ ლაპარაკობსო. Დღეს მე მგონი ბიბლიის რიგით მომკითხველმა უფრო მეტი იცის ვიდრე იმ სადუკეველმა იცოდა მაშინ. Და იესო მისით რა უთხრა? Холо იმის თაობაზე, რომ მკვდრები აღდგებიან, ну თუ არ მოგიკითხავთო? Мосес цикში. Амავე დროს მოსეს აღიარებენ. Არაფერს არ ლაპარაკობსო ხუთ წიგნეული საუკუნო სიცოცხლის შესახებო. Და ნახეთ იესო რა უთხრა? Მე წაღან გითხარით რომ თუ იმი ამბობს რომ გადარჩენას აღარ დაკარგავ. შეგიძლია უთხრა, ну თუ არ მოგიკითხავს მინდა წერილში? Და შენ უნდა კონდეს მუხლები. Რომელი მუხლებიც ლაპარაკობს იმის შესახებ? Რომ შეიძლება დაკარგო. ხვდებით რა ზომა? Თუ მე იტყვის რომ სამება, სამპიროვანი ღმერთი არ არსებობს და ქრისტე ღმერთი არ არის, შენ უნდა შეგეძლოს თქვა, ну თუ არ წაიგითხია? ხვდებით არა მიმართულებას? იესო უთხრა, ну თუ არ წაიგითხიათ? თქვენ ხო მოსეს აღიარებთ, ხო ხუთ წიგნეულს აღიარებთ. Და ნახეთ რა შეუნება? Холо იმის თაობაზე რომ მკვდრები აღდგებიან, ну თუ არ მოგიკითხავთ მოსეს წიგში? Ра утхра маклованთან ღმერთმა? Მე ვარ ღმერთი აბრაამისა, ღმერთი ისააკისა და ღმერთი იაკობისა. ღმერთი მკვდრების კი არ არის, არამედ ცოცხლებისა. თქვენ კი დიდად ცდებით. ამინ. ნახეთ იესო შეეხო მკვდრეთით აღდგომის ფაქტს მოსეს ხუთ წიგნეულიდან, რომელზეც სადუკევლები ამბობენ. ჩვენ სხვას, რასაც ფარისევლები აღიარებდნენ, ჩვენ ამ ყველაფერს არ ვაღიარებთ, ჩვენ მარტო მოსეს ხუთ წიგნეულს ვაღიარებთ. Და მოსეს ხუთ წიგნეული არსად არ ლაპარაკობს საუკუნო სიცოცხლის შესახებ. მას შესრაფუხლია. რაც იესო მოიყვანა. Და მან თქვა, ну თუ არ წაგიკითხიათ? ბიბლია ჩვენ წინ არის და ბევრი რამ ძვირფასოს მევოდადებო, ну თუ არ წაგვიკითხია? Ну თუ არ წაგიკითხია, რომ ადამიანი ოჯახს ანგერებს, რომ ღმერთი ამბობს მე ძულს გაყრა. Ну თუ არ მოგიკითხია, როცა რაღაცა არასწორ ჩადიხარ. Ერთი ადამიანი მეუბნება, მე თუ ადამიანი ახლა შემიყვარდა და იმას სოლი ყავს და მეკვარი ყავს და თუ ჩვენ ურთიერთობა გქონდა, რატო არის ეს მრუშობა? როცა ეს კითხო დამისვეს, აი ვერ წარმოიდგენთ, უცბა შოკი მივიღე. Ერთი წუთის განმავლობაში ერთი ადგილი არ გამახსენდა ბიბლიიდან. იმდენად ის იყო ეს კითხვა მოულოდნელი, რომ ვერ გავიხსენე საწერია ბრუშობის ინამდე საწერი. ათიმცირებას კი დავავიწყდა. როს აზრზე მოვედი, რა თქმა უნდა, მე მიხვდი ყველაფერს, მაგრამ რა არის ის შეხვდები, ну თუ არ წაგიკითხია? Ну თუ როდესაც შენ ამართლებ შენ საქციერს, თუ შენ ბიბლიის პატივისცემელი ხარ, ну თუ არ წაგიკითხია? Ну უგდებ ყურს ქვეყნიერებას, ну უგდებ ყურს ცრუ მოძღვრებს, ну თუ არ წაგიკითხია? ის ვინც იმაზე გელაპარაკება, რომ რატო წერავთ ეკლესიაში ფულს, რაზე ძიხარ ეს კამი ფული ღირდა, არავის არ უჩუქებია. Шуки რო გვაქვს ეს ფული ღირს, თვის ბოლოს თანხა გვაქვს გადასარიცხი. ზამთარში რო თვებით, გაზის ფულია გადასახდელი. ყველაფერი რაც ხდება აი აქ, ჩვენ მას მარაული მიცოდა ხოლმე. თქვა, აი ჭიშაში რო შემოდიხარ და დაკეტილა ზარს დააჭერო ხელსო, უკვე ირთვებაო ხარჯებიო. ჩემო ზურფასებო, ღმერთი როცა ეუბნებოდა ისრაელს მიათებზე, შესაწირებზე, იცით რატო ეუბნებოდა უფალი? უფალს კი არ მიქონდა. ჩემს სახლში იყო საკვები. ჩვენ არ გვინახავს არც ხელისუფლება.
ჩვენ არ გვინახავს არც საპატრიარქო. ეს ხო საერთოდ აბსურდია. ჩვენ არ გვინახავენ უცხოელი სპონსორები. ესეც მინდა იცოდეთ. ჩვენ არა ვართ ამერიკიდან დაფინანსებულები. Არც ევროპიდან დაფინანსებულები. Თუ იმე რაიმე პროექტში წაგვადგება, ასე მთელ ქვეყანას, მთელ ჩვენ ქვეყანას ემსახურებიან. Მაგრამ რასაც დაფინანსება ქვია, ეს არის ეკლესიის არსებობა, ეს არის ეკლესიის მსახურება. ეკლესია თვითკმარი უნდა იყოს და ღმერთს მადლობა, რომ დღეს ასე არის ჩვენი ეკლესია. Რომ ჩვენ ეკლესია შეუძლია საკუთარი თავი დააფინანსოს, საკუთარი მსახურები. მსახურები, ბევრს გონია, რომ აი ვინც ახლა ხელდასხმულებზე ვლაპარაკობ, არა? ხელფასები აქვთ, არა? კარგით. Შეიძლება სულ ორი ადამიანი ვიყოთ, რომელიც მთელ დღეებს ვატარებთ დანარჩენების უყველა თვითონ მუშაობენ. სვამალხაზი ტრაილერი გინახიათ ვიბეს, დიდ ტრაილერი თუ მიდის ხომ? Ღირს რომ ეს დაინახოთ. გურაბი გინახიათ? Микрофоны და თარგმნის იქ რაღაცა წიგნებს, ლიტერატურას, რომ იქიდან რაღაც შემოსავალი ქონდეს. ზვაკოტე, ზვადათო. მათ თავიანთი წყაროები აქვს. რაღაცას აქირავებს ახლი აქვს. და როცა ჩვენ ამერიკაში ვივდივართ, ჩვენ იქ დასასვენებლად არ ვიდიოთ, ჩვენ იქ მუშაობთ. ფიზიკურად კი არა, ეკლესიების საკეთილ დღეოთ და იქ სხვა საქმე და სამუშაო გვაქვს ჩვენ. Ამიტომ მინდა გითხრათ, რომ ვინც არის ის, რომ ჩვენ საკმაოდ კარგი მსახურები გვყავს, რომლებიც თქვენსაც არ ეძებენ. თვითონ უვლიან საკუთარ თავს. დიახ, თქვენ არ გინახიათ, ჩემ მეუღლე ხშირად 3 საათამდე კომპიუტერს უზის და შეკვეთები, რომელიც აღებული აქვს თავისი პროფესიის მიხედვით, იმას ასრულებს, რომ ცოტა ზედმეტი ფული შემოიტანოს სახლში, რომ სვასაჭიროები დავაკმაყოფილოთ. ესეა ჩვენი ცხოვრება. რა ვილაპარაკოთ? აი ახლა ცხონი ამაზე რო ვილაპარაკო, მაგრამ ალბათ ხანდახან საჭირო არის, რომ ადამიანებმა იცოდნენ. ჩვენ ასე ვცხოვრობთ და ასე ვიცხოვრებთ. ამდენის არა გქონდა. მშიურებიც ვიყავით, მაგრამ ასე ვცხოვრობდით. და ქრისტეს მოსულობდა ჩვენ. ჩვენი მთავარი პრიორიტეტი ღმერთის სახურებაა. Მაგრამ ეკლესია პირიქით მეგეტყვით, ეს ადამიანები რომლებიც ლაპარაკობენ, მათ არ მოუსმინოთ. პირით ეკლესია ისეთ რით უნდა ამაყობდეს? და არიან ეკლესიები, რაც უფრო მეტ მსახურს დააფინანსებენ, რაც უფრო მეტი მსახური წავა იმ ეკლესიიდან, უზრუნველყოფილი რომ სახარება იქ ადაგოს. აი ამით ტრაბახობენ ადამიანები. ეკლესიები ზურფასებო ვიცი მე. ერთმანეთთან შეჯიბრიც კი აქვთ, ვინმე შესწიროს მისიებისთვის. თვითონ ეკლესიები. Приоритетები ღმერთის სამეფოში და ნამდვილი მორწმუნეების სულ სხვა არის ზურფასება. ამიტომ თქვენ როგორც ქრისტეს ეკლესია, ამას იმიტომ გეუნებით ახლა, აი სწორედ გამიგეთ ახლა, მე არამჩვევია წუწუნი, არამჩვევია რაღაც ახლა. არც ეს არ მინდა რომ ესეც ვილაპარაკო, მაგრამ ისევ ხალხისთვის ვილაპარაკობ, რომ სწორი აზროვნება გქონდეთ და თქვენი აზროვნება არავინ არ შერყნას. გაბრაზებული მიიყავს ერთი მეუბნება, აი როცა ჩვენ აქ ვიყავით და მწვალობდით, ეს ადამიანი რომელიც ჩვენზე ლაპარაკობს, მაშინ გაიქცა და ცხოვრება მოიწყო. მეთქი დაწვრდი. გაიცი პასუხი მეუბნება. უფალმა გასცეს პასუხი ყველას. მე რო გავცე პასუხი, ნერვებს მოუშლი. კიდე გეტყვის რაღაცას ის ადამიანი, კიდე უნდა გასცე პასუხი და სადამდე შეყვები. უფალმა ერთხელ მითხრა, როცა დავაპირე რომ ჩემი მოწინააღმდეგებისთვის გამეცა პასუხი, მითხრა ადამიანი ხო ისია რა? ერთს რომ მეტყვი, სიტყვა პასუხი არ მეშლება. ცხოვრება გავლილი მაქვს და უარესი შემიძლია გითხრა, უფრო გამართულად. მაგრამ უფალმა მითხრა, არ გასცე მასე პასუხი, თორე მათნაირი გახდები შენც. და მე მივხვდი, რომ მასე პასუხი არ უნდა გავცე. უფალი ამბობს, მე გავცემ პასუხს. უფალია პასუხის გამცემი. დე უფალმა გასცეს პასუხი. მე მიამაზგელა პარაკებით რომ ჩემი ძმები და დები სამსო რომელსაც ვემსახურები რომ მათი გონება იყოს დაცული. მათი გულები იყოს დაცული, თორე ამდენ ლაპარაკი მე არ მჭირდება.
Верс дитеба да марлоба. Арс ткуэнзи ара варт даму гиде були. Да гмерти сахме цаэрто чуэнзи ара ри даму гиде були. Шен ар икнеба и схуа икнеба. Эрти эсэти рагаца мови кунэром. Эклесия иго тависи проекти тукуэ гакете були функционирэпс да. Эрти адами яри мауида вода. Гашала эс проекти куэла перида тква. Айэс дама вала ме упалмао. Каме кете бина маграм ми арга вакетео. Та из зуста дис иго. Чон бивер ям устварсте биамас. Зуста дис проекти иго. Ра проекте самлусахли иго аше не були. Рогорс гакете були иго. Эс конда тавиз дрозе да упалма дама вала гакетео да ми арга ми кете биао. Мавин гакета. Упалма дава ларга кете маграм. Упалма схва адами я не ипова. Упалма имас гакете бина. Та гулдац хотели иго да. Бери и лот сес миси гулис висом аутгари по исев да гмерц гаму и хене бина. Ча мазур пасеба? Ме ту ару пасухе гмертис гаму захилс. Гмертва да и паросу, ткен чемзе иго даму гиде були. Ме цали ян арми дару меклеси и чемзе иго даму гиде були. Ме ту ару икне би. Ту гмерти оле гизи и даму гиде були, иско ули шемзли арго пила машин. Ме уарсу отку и... Хверти схваса ирчевс, та имас гакетебинев сакмес. Шез багави деслеби. Гадау хедвам гакетебул сакмес, та гули дамцгдес та утква. Хверто, эс хо шенгиндо дару мегаме гетебина. Та меру ар гавагете упало. Мадло барум, схвам гакетам аграм, адамбиен урод гули дакцгдеба. Схвана ира да рикнеба. Ке батону хверти имас гергевнова, джо-джо хечи гагишоб. Сакмия га сакетебели, Шера чегизли из гаагете. Тквэру ар гаагето, тупали гзэбс гамо дзэбнис. Маграм, сасия мовно, роца, шена хар тана монаци лэкво лаприса, раса супали агетепс. Шени ничи тари, шени унари тари, шени конеби тари, шени манкани тари, шени пинансеби тари, ту рити ари, зурпасы буамасара акништо лоба, роца, шен тана монаци лэхар, им дидиса кмиса, ромеса супали агетепс. Эсари зурпасеба, ай чуэни эклесис, философия, чуэни азролнеба, чуэни мимартолеба. Эхла убрало дэрт рагаца суэтку, висац гжерат вокуэвит. Висац ар гжерат, схвэпс хэлс ну ушлит, висац унда гамуат аретисин. Чуэн арависи арак шурс, вин чуэн гвэцин амдагеба, ки изахнион, чуэни шурт. Тах вирто чё бурак, чё шеса шури. Риси ундам шурдес. Роца имазе мети арапери арегак, джерерти адамиян дурад рац эклесия саак. Та чуэни куалаз диди шенадзени, да сим дидр эклесия са, эс арарис эс шеноба, эс арарис эс рбилис камбеби. Куалазе диди шенадзени эклесия истуис, тюто ули сули хартробели са як схид хартам дарбаши. Ткуэна хар чуэли сим дидре. Ткуэн сгареше суварам джердеба из дарбази. Ткуэна хар цим дидре чуэни да, церили чуэни. Да цим дидре уплиса ромелис тависиц мина дагули сисхли че изина. Да ту шенгин да тана монаци лей го, ам диди сакмиса ромелис Христем цамо из кокоганазе Михеви Христес. Михеви мис ситвас, Михеви мис мозгоребас. Туар гуэн доби, гза дидия. Виса центоби, имас гагеви. Ме вици да са цула бараков. Ткой на вас хшира, че им баги да нарбо исмент, раса цехла геунебит. Магер мамас геунебит, ру гаптхил дит. Гаупртхил дит, ткой на азрабс, ткой на сгулебс. Дароца гесмит, атаси моцгореба. Интернетит икнеба, мосули адамиян изган икнеба. Роца гесмит, репутация шем лахвели, ситхвеби, робели мем сахуриса, Тут кое моми кон тисет пакс рувели бе чеди таму сакури сода спирули бе викнеби, винс гаури схови басе клеси идан. Ну мо усмен таса тадами енепс. Христем, таме туме тес раз мозгуре басе хеба. Ме кола перише изле ба дау тумо, адами енс бо утмино, адами енс вапатио. Магра мозгуре би сати на воду бокфеде бас, Амас вер дау тумбу дау кан вер гаут геби. Имит омрам, чуэн мэм сахуре бити Иесус.
Иесу არის ის, ვისაც უნდა ვენდოთ, და იესო სიტყვა არის ის, რომელიც სიტყვა ჩვენთვის უნდა იყოს სანდო. Амитом ჩვენ რო გვესმოდეს ღმერთის სიტყვა, უნდა ჩაუღრმავდეთ, შევიყვაროთ, ვიკითხოთ, ვისწავლოთ და რასთავარია, ვენდოთ ღმერთის სიტყვას. Амин. Нахат ვერფასებო. Иесом ფაქტიურად დაადასტურა აღდგომის ფაქტი. Да თქვა რომ თუ ღმერთი ცოცხალია და ყოველას გვიჯერა რომ ცოცხალია, მაშინ ის ღმერთი ამბობს, მე მკვდრების ღმერთი არა ვარ, მე ცოცხლების ღმერთი ვარ. Да თქვენ ღმერთის ზალა არის თეუნება. Თუ ღმერთმა შექმნა ადამიანი, თუ ღმერთმა შექმნა სამყარო თავისი ძალით და ძლიერებით, თუ ჩვენ სიცოცხლე მოგცა თავისი სულით, რა გიკვირს იმისა, რომ ოდესღაც კვდრეთით აღდგება ადამიანი ისე ღმერთის ზალით. Ту ეს გჯერა, ту ისიცი, ту ეს ნამდვილად ასე არის. Машин гана раме дарча, су არ არსებობდი ადამიანო და ღმერთმა მიწისგან შექმნა. Да არსებული ადამიანი თუ კვდები და საფლავში მიდიხარ და შენი ქიმიური შემადგენლობაც არ იკარგება, იკრჩება და შენი სული უფალთან არის. განაუფალს თავისი ძალით გაუჭირდება? Შენ სულს, რომელიც ცოცხალი არის, მას ხორცი შეასხას? კვდრეთი დაღდგომის დროს? Თქვენ არიცით, იესო ეუბნება ცდებით. Садукевлебо, имитом რომ არც ღმერთის სიტყვა იცით, არც ღმერთის ძალა არისით. Амитом ცდებით თქვენ. Имитом რომ ის პატრიარქები, აブラამი, ისააკი, იაკობი, ვისაც თქვენ აღიარებთ, მე იმათი ღმერთი ვარ. ღმერთი ცოცხლებისა, ისინი ჩემთან ცოცხლები არიან. აブラამი, ისააკი და იაკობი ღმერთთან მეგობრობდნენ ქვეყანაზე, ამ ქვეყნიდან წავიდნენ და ღმერთთან ყოფნა გააგრძელეს და ღმერთი ამბობს მე მათი ღმერთი ვარ. Халелуя, соцхал ღმერთს დიდება და მადლობა ამისთვის. Მე მათი ღმერთი ვარ, ამბობს უფალი. Მაგრამ სადუკევლები იმის გამო, რომ მათ მეციერი ცხოვრება ერჩივნათ ზეციერ ცხოვრებას, იმის გამო, რომ მათ სიმდიდრე ჰქონდათ, კომპრომისებზე ვიდიოდნენ, ყველაფერს ერგებოდნენ, მათთვის კომფორტული არ იყო ეს აზროვნება. დაიტესა მადგულებში ეშმაკის მიერ, არ არსებობს კვდრეთ აღდგომა. Რა ენგელოზი, რა დემონები. ბოლომდე რა იყო მათი მოძღვრება, არ ვიცი, მართლა გითხრათ ახლა. Მაგრამ ვიცი, რომ არის მოძღვრება, რომ ადამიანი კვდება და მისი სული შეერევა უსასრულობას, როდესღაც შეიძლება რეინკარნაცია განიცადოს სხვა ადამიანში და ათასი სულელე. ღმერთს არ უთქვია, აブラამი წამოვიდა ჩემთან და როდესღაც პეტრეს სახით მოვა. ღმერთი აブラამისა, ღმერთი ისააკისა და იაკობისა, მე მამა შენის ღმერთი ვარ, ეუბნებოდა მოსეს. Шენი მამების ღმერთი ვარ, ღმერთი ცოცხლებისა და არამკვდრებისა. Ეს იმას ნიშნავს, რომ ღმერთთან ისინი ცოცხლები იყვნენ. Აი ეს არის მოძღვრება და ქრისტემ ძალიან უბრალო რამე უთხრა, ნუ თუ არ წაგიკითხიათ. ყველაფერი იქ არის, იკითხეთ ბიბლია. ამას ერთ ერთ ლაიქებში წავაწყდი. თუ რას ეძახია, რავი, შეიძლება სწორედ ვერ გამოთქვა, გიფებიო თუ რავი, ათასი რაღაც აქვთ. Вигаса лапаракос рагацазе Иесу ахсена ერთად გერძე, მაგრამ მოძღრობა ისეთ როგორია აქ იმას. Рагаცა ეგზაცირ დედოფალსაც ახსენებდა რაღაცებს, არ ვიცი საიდან მოიტანა. Და ეს გიფირო 100%-იანი. Чуть-чуть круто. 100%-ი, რა 100%-იანი, მოусმინე ბოლომდე რას ლაპარაკობს. Гайге ჯერ რას ლაპარაკობს და კაი, ლაიქს კიდე რა უშავს, 100% დაუსვა, 100% რომ მართალი იყო, 100%-იანი. შეიგავეთ თავი ძურფასებო. ჩაუღრმავდით ღმერთის სიტყვას. იესო ბევრს კითხავს. Ну თუ არ წაგიკითხიათ? Ну თუ არ წერია? ეკლესია გეტყვით. Ამას თამამად ვამბობ ახლა. ეკლესია არის გარანტია იმისი, რომ სწორი აზროვნება შეინარჩუნო. იმიტომ რომ ეკლესია დღეს იმ რელსებზე დგას, შეიძლება ვიღაცა შემედავოს, კი ბატონო შემედავი, არც მაგაზე ვიტყვი უარს, მაგრამ ეკლესიას იმდენია გამოვლილი, ეს საკითხები სწორედ ესმის. Და იცით თავი რა არის? ეკლესია გახსნილია დღეს. Თუ ისეთი რაღაც არ ვიცით, რაც წერილში წერია და აქამდე ყურადღება არ გაგვიმოხვილებია, კი ბატონო, ჩვენ გახსნილი ვართ სალაპარაკოთ, გახსნილი ვართ სამსჯელოთ, გახსნილი ვართ საპოლემიკოთ, თუნდაც თქვათ რომ ნახოთ, აბა რა წერია. Амитом დაგვეხმაროს უფალი, ჩემო, ძვირფასოს მოვადადებოდა,
Кидай верт мух завигит хаучуани, сахуробис да сасулс. Адрес викадагия псалмуни сиргулу, самус на меторвете псалмуни. Нахитакра самус не псалмуни, тамайнс мудам шентанвар, шенгичиров чеми марджуэна, шенирчевит мимизгуцин да, дидебам де микавар. Нахитакра самус. Диахам мицир схоуре башиц. Шентанвару, шенгичиров чеми марджуэна да, шенирчевит мимизгуцин да, дидебам де микавар. Да шем дек мух шиам бобс. Винари шем туиз зецаши, да шен гарда араперим сурзде да мицасе. Шенс гарда винари зецаши. Чуен зецаши хмерти хуапс. Зецаши мама гелодеба. Иесо Христе гелодеба робели шем туиз могу да. Там де да мицасе вину да иго шем туиз. Исе виси Иесо. Висас унда гаукует. Висас унда эчирос чуени хели да чуени марджуена. Да мас ми уходе, чуен исхоробис боломде. Арак нуштолуба разгадихар. Арак нуштолуба чемо зурпасу адамияно, ра проблеме бигаус. Маграм, дрес чаечи де Иесус. Халлелуя. Им адамиянта сулеби, винс Иесу Христе махсена, Абрам, Исаак, Иаков, Исини, шейц басхеулеби, Мати мицазе дарча. Маграм исини схеулебисган да муги дебла дупалтан ариян. Да кудрадит агдгомис дрос. Шейдзенен. Ним схеулебс ром икунен сисрулеши да ковели чуен тагане. Амидон чамо зурпасос вода дебо. Оди чавече до тупарс. Моусминут гмерти ситуа сехла мес. Кудрадит агдгомис магалити. Тексти дан самагалиту дбоги гуалет торем. Куэла сагит хзиасе ундом им желот. Ча угрмавдет. Иесо бёрсагидзе гетхуис. Туасе гиджера да аризиэрэв гетхуис нуту арцаги гитхия. Нуту арцари, а? Деки дэвэрт хилгауи меорэб. Восэс хуцци гиндэгурс апреялэбэн да пари сэвлэпсэ унэбиян. Чуэн марту амиси гиджера. Ткэни гадмоцэмбэбис, ткэни схуа зэпир ситуаобис. Араприс ара гиджера гарда мосэс хуцци гиндэгулиса. Дамдрос. Возле сходцих не лапараков, симцхоре базе, да ше нуарков, да Иесо ге умнеба. Ну, ту арцаги гитхия. Сахаре бис морзмуне биро варта, претензия уаки мазером. Чоен, библиис мим девре биварт. Залиян диди сам битро гамо едевне битхолме, зоги ертеп, секла, сва деноминация бидан, айт коен кеп таквани савла бихарта, чоен, сахаре бис морзмуне биварт. Кана арцаги гитхият. Ромасе царунда еда вот адамия невс. Канамоци кули Павле зурпасе бороса атенши шевида. Радко дайри аймат актуэкерпо дамгойн сэмлэбо. Маграм гай яра да атвали яра мати сакерпо эби. Вере дадга да утхра атенелэбо. Ай, кадагеба ругурнда и кадаго. Сулис куэтеба кадагебиса. Атенелэбо, хедору, хтисмосави халки харт. Тау атвали яра уткэри. Самблосел уатгилеби, сакерпоеби царуткуе. Дагмуачи нертиатгили, ромеса цецера уцноб гмерц, да ям уцноб гмерц гикадагепшен. Модзебне гасагеби, схо адамиен из гултан. Камати дава, чхуби, дзурпасеба. Ту муатгаше рцменас да гитевс упасухе. Да ицавишен рцмена. Маграм медзебе колтуиз гасагеби. Адамиен та гулептан ром, модзебно саэрто. Там сайртос мусазенот гмерти сибрзнес мокцемс. Сулизмин да мисад гомерс мокцемс. Чуэн ар могицо да Иесом, сахареби срцменис эклесия да морцмунеби, ром чуэн ковелтвис гануш желат куэлас унда ведаут, да куэлас унда вечхобут, ара. Чуэн унда ви лапаракой чешвари деба. Чуэн унда ви кадагот. Чуэни катедри данац. Кучаши, сада суикнебит, куэлган, икадаге сахареба, икадаге упали. Вертеклес еши, хшират бицарда холме часула, да, шегнебулат, мемат пасху, арвела парагебоди холме, магалтат, сулицбин натлобазе, энебит. Тору бицоди мати азронеба, да и мати цоднен чем язронеба. Эртхал чавэди, ордер чавэди, шехедулебеби, ик сахареба сарчевне, саэр топромбет иконда, чуэн.
Чаверия имаши, ганжгаши, чеви азригамутки. Замоди, моди, варда, гзаши, дамем, гзарунен, да. Ай, тквен е саки тхи рогур гесмит. Га интересепс, ки, ай, асо гесмис, да. Ухада гес улизмейн на тлобазе. Им газ хоебзеб сюлапара гет, робели чуэнда, матекле си асконда. Проблема, аргопила. Вилапара гет. Магра манам де, матпати висема вачуэне. Сигуарули вачуэне. Ол тушет бесер вила даргамо, де сесесмес мис маграм, чуэн армогуцо да уфалма, амистус ро ведзебот, хисети адгиле бисата чевалт, джекурата давицхев тек чуэни рагаси смуткицеба, сасети схой бисат армонзос розе чуэн тармодиян. Тхоу туфал сипзе дагони ереба. Чау урмав дед гмертис ситуа сурпасеба, зогирт адамиянс хом, иси царес мис рогорунда елапарако адамиянс. Исавле сахареба. Да упрогони в руле пасухе беге к небашен. Тунда шенс моци нам деге ептан. Винце шенс рацмена ше эхеба. Маграм ту дре он дел дрес. Шен арча урмал доби Библия ста марто. Схобис момсмени их не беда. Уцба да ита сэм хвала прес расас. Кари мой танц. Тарче би. Карши ата цэ були грубели вит. Амидом. Иесус ситуа. Курши чавидот. Тогда их сынут хшират. И мы там хумарцтебит. Ромарицы царилеби. Тогда тавида на вирида цховребаши. Пират цховребаши стомилеба. Пират цховребаши ареулоба. Моцгребаши ареулоба. Чау урмавды Библияс. Когда цнобили адамиянеби. Политикашиц, медицинашиц, меснеребашиц. Тугаргат гадахедо. Тесис адамиянеби. Гнен роблебис Библияс китхолобен. Тацхебули президента бидан. Вински морсмуле и кода цармателули и кода софлиос история шитависи ситуа утхуя. Медицина шитависи ситуа утхуя. Мецниереба шитависи ситуа утхуя. Эси садамияне бирне роблебис моцмуми дамбобинен. Чуэн ковэлдрев китхулобдит Библиас. Халелуя. Упалма гуакурт хошем озурпасасу бода дебо. Дей гос дацули эклесия стомиле бизган. Угунуре бизган сибнели зган. Так мерти ситу и синатлем габц, кино чуани гулеби, чуани гонеба, чуани схоуреба, да эклесии схоули сакмиянова. Амин. Вот и замот гетвак задови лосот. Халелуя. Диде башер уфалу ковли схробелу мама он. Шехар чуани уфали, чуани хмерти, чуани зециери мама уфали ковли шемзрада ковли схробели. Уфалу Иесу, мадлобас гихти библиистуис. Мадлоба хмерту шелинц минда церилистуис. Роберсас гуазлев адамиянебс да сабрзенебелат. Роберсас гуазлев адамиянебс уфало хмертором висавло ченган уфало. Мадлоба уфало шениц минда. Марадиули ситку истуис ромели ситкуас уфало хмерто. Шен могуэси. Ромели ситкуас уфало хмерто. Удзуэлэси дроевидан гад могуэса. Да ромели ситкуас упро ахали ярис видре дгэвандел дгэс. Да бештели ромели мецигни. Мадлоба шен мамао. Могуэси сивза да гон ереба. Могуэси цхурвили уфало хмертором. Шен ситуа шаурмавдет. Шен ситуа ико шен схоуреба шупирвелес ковлиса. Да гандидде шен и сахели. Туарагак шен Библии скитхва дацгэбули. Ан дидихани арцаги китхия чему зурпасо цбау андао. Шен избатхва ай моватау эбекла чем сакмеб залиен дакавэбули варда мэре давицгэр Библии скитхвас. Ай чем бизнес моватца сиргэбда мэре давицгэр Библии скитхвас. А я мсакит смова говорю, но мере давицка Библии скит хвас. Да тундас уахлесирам да исахо, а ихвале оршабатия да оршабатин давицка Библии скит хвас. Ара, трейдан да исха Библии скит хва. Трес мире гадас готи леба. Строве хмерс, строве мисурс. Да руса гадашли Библияс, строве упалс, упало. Как се ниче ми гули да гонеба, ше ни ситру и сихрумис да дзали ше сацнобат. Да шен сванера да исха Библии скит хвас. Шен схванера чеге хеба миси ситку из зала. Ищет сули шен схоуребас. Ищет сули шен сазроунебас. Чем кчирдеба морзмулебс. Гонебис ганахлеба. Хмерти ситку из михедвит. Ганияхле ковалдре гонеба. Синам сахуреба зовила параке безурфасебо. Камирзе. Катехет камири. Ту гахсотис кадагеба туардаше гизлеткидеба мой спинот. Ромелит сули изурфасебо сарис гули чуэни. Эхло гео уне битром, гануи ахло дгонеба, гмерти ситку из михедвит. Библии скитхо да шестца ула,
ავტომატურად ცვლის ჩვენს აზროვნებას, ჩვენ შეხედულებებს, ჩვენს მიდგომებს, რომელიც აუცილებლად დაისახება ჩვენ ქცევებზე, ჩვენ ცხოვრებაზე, ჩვენს ქმედებებზე და რომელიც აუცილებლად დაისახება შემდეგ ჩვენს ჩვევებზე და ხასიათზე. მიუყვეთ უფალს, მისი სიტყვის მიხედვით, ამინ. უფალმა გაგურთხოთ. Hallelujah, Him merit, hallelujah.